მოგესალმებით, წარე პოდკასტი. როგორც შეგპირდით, ამდენი საქართველოსი ამდენი საუბრის შემდეგ და პოდკასტების ახლა დაუბრუნდეთ უნდა ევროპული იმპერიების სერიას და დღეს ჩავიწერთ ევროპული იმპერიების სერიის მეორე პოდკასტს, რომელშიც შევეხებით გერმანიის იმპერიას და კერძოდ გერმანიის ისტორიის სამ ეტაპად ისე განვიხილავთ: პირველი, მეორე და მესამე რაიხები, როგორც თვითონ გერმანიაში ჩამოყალიბდა მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და უფრო ადრე ნაცისტური გერმანიის პერიოდში ასე განიხილავდნენ ყოველ შემთხვევაში ამას. და ჩვენი სტუმარი არის კვლავ თორნიკე შარაშენიძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრეთ საფრანგეთზე. და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა იმ პოდკასტმა და მოსმენადი იყო ძალიან. მოგესალმები თორნიკე და მიხარია რომ პოდკასტიც შემოესტუმრა. მოკლედ გერმანია ესეთი რთული საკითხია გასახილულად და განსაკუთრებით ადრეულ პერიოდში, იმიტომ რომ საერთოდ როდესაც ჩვენ საუბრობთ გვიანატიკურ ხანაზე, შუა საუკუნეებში, აქ ძალიან რთული გასასხავებელია ეთნიკური ნიშნით ადამიანები და სახელმწიფოები. ზოგადად ამ დროს ხო არ არის ეროვნული სახელმწიფოები, რაღაც ნაციები არ არის ჩამოყალიბებული ერები, ასე რომ ცოტა პირობითია და უფრო მეტად აი განიხილება მაგალითად აი კარლოს დიდის პერიოდი, როცა მან პირველად დაიდგა დასავლეთ რომის იმპერიის გვირგვინი, ანუ საღვთო რომის იმპერიის პირველი ნაბიჯები გადაიდგა და იმპერიის გადმოტანა მოხდა ამაში კონსტანტინოპოლიდან აახენში. ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ იდეოლოგიურად მოხდა რომის იმპერიის დაბრუნება დასავლეთ ევროპაში და აახენი იქცა მეორე რომად. აი კარლოს განიხილავენ როგორც ფრანგები თავიანთ წინაპრად და თავიანთ მართველად და უწოდებენ მას შარლემანს, ხო? ასევე გერმანელებსაც აქვთ პრეტენზია კარლოსზე ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო გერმანული ტომები იყვნენ ფრანკები, რომლის მეფე იყო ფენომში სწორედ კარლოს დიდი, ასევე ის აუბრობდა ფრანკულ ენაზე, რომელიც არის გერმანული ენის ერთ-ერთი დიალექტია. და შესაბამისად გერმანიასაც აქვს თავისი სათქმელი ამასთან დაკავშირებით. ამავე დროს, თუმცა კარლოსის იმპერია შემდგომში იშლება, მისგან ყალიბდება რეალურად ის სივრცე, რომელსაც დღეს ვიცნობთ ჩვენ იტალიის, გერმანიისა და საფრანგეთის სახელით. და ამიტომაც აი თითოეული მათგანი ამ შემთხვევაში უფრო გერმანია და საფრანგეთი დაობენ კარლოსის თემაზე, იმიტომ რომ იტალია მაინც შეძლოთ ნაწილი იყო ეგ ლანგობარდების სახელმწიფო, რომელიც კარლოსმა დაიპყრო და მათ არა აქვთ კარლოსის მემკვიდრეობაზე პრეტენზია. მაგრამ აი გერმანიისა და საფრანგეთის შორის არც ისე მარტივად არის აქ საქმე, თუმცა ისტორიკოსები გასაკვირველია ძალიან კარგად აცნობიერებენ იმას, რომ შუა საუკუნეებში ამაზე საუბარი არის ზედმეტი, ის არის ორივე ქვეყნის ისტორიის ნაწილი, მაგრამ ამ შემთხვევაში კარლოსი მაინც ეკუთვნის უფრო საფრანგეთს, იმიტომ რომ ფრანკთა სამეფო არის წინაპარი პირდაპირ საფრანგეთის სახელმწიფოსი და კარლოსი ძირითადად იყო მართველი სწორედ გალორომაელებისა, რომლებიც ცხოვრობდნენ საფრანგეთის ტერიტორიაზე და არა გერმანიისა. მისი იმპერიის უმეტესი ნაწილი მაინც იყო პირველ რიგში საფრანგეთი. თუმცა მიუხედავად ამისა, ისიც უნდა თქვათ, რომ აახენი, ქალაქი, რომელშიც მეორე რომი გადაიტანა და დაარსდა კარლოსის დროს, არის გერმანიის ტერიტორიაზე დღეს ძალიან ისეთი უმნიშვნელო ქალაქია. უბრალოდ აი ტურისტული თვალსაზრისით არის საინტერესო, იმიტომ რომ იქ არის ის კაპელა და ის სასახლის ეს ნაწილიაც არის კარლოსის დროინდელი და ასევე ტახტი, რომელზეც ითვლება, რომ კარლოსი იჯდა იმპერატორობისას. და შესაბამისად აახენს მაინც აქვს გარკვეული იდეოლოგიური მნიშვნელობა. და მიუხედავად იმისა, რომ ხო კარლოსი ეკუთვნის საფრანგეთს, მისი ტახტი და მისი სატახტო ქალაქი არის დღეს გერმანიაში. მაგრამ აი გერმანიის წინაპარზე და სახელმწიფო წინაპარზე უფრო მეტად საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ უფრო კაფიოდ, გამოკვეთოთ ოტო პირველის დროიდან, რომელიც იყო სწორედ გერმანიის მეფე და რომელმაც 955 წელს ლეხფელდის ბრძოლაში დაამარცხა მადიარები, უნგრული ტომები. ეს იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი ბრძოლა თითლება ევროპის ისტორიაში, რომელმაც აი ფაქტობრივად როგორც თავის დროზე იყო კატალაუნის ბრძოლა, ატილას ძალების წინააღმდეგ, აეციუსის გამარჯვება ატილას ძალებზე კატალაუნთან 451 წელს, აი დაახლოებით მსგავსი შემთხვევა ეს ის, თორსა მან მადიარების საფრთხე აარიდა ერთი მხრივ გერმანიას, იმიტომ რომ მადიარები ეს უნგრული მომთაბარე ტომები, რომლებმაც შემდგომში დააარსეს. ძალიან მეომარი, ძალიან ძლიერი ძალიან
კარგი მეომრები იყვნენ, შემდგომში უნგრელებმა შეინარჩუნეს ეს ტრადიცია, მადიარების სამხედრო ტრადიციები, განსაკუთრებით აი ცხენოსანი ჯარისა, იმიტომ რომ ეს მომთაბარეები იყვნენ და გამორჩეულები იყვნენ სწორედ ამით, ისინი იბრძოდნენ მსგავსად ჰუნებისა, პირველ რიგში შეიძლება ჰუნებს შევადაროთ, ასევე შეგვიძლია შევადაროთ ავარებსაც, რომელთანაც აქვთ გარკვეული კავშირი, და შესაბამისად რომარა ოტოპირველის ძალიან კარგად ორგანიზებული წინააღმდეგობა მადიარებისადმი გარკვეულწილად ისინი სერიოზულ პრობლემებს შეუქმნიდნენ შემდგომში გერმანიის ტერიტორიაზე შექმნილ სახელმწიფოებს. მაგრამ ოტომ შეძლო მათი აღკვეთა მლიხველდის ბრძოლაში და აი ამის შემდეგ ოტოს გავლენა ძლიერდება გერმანიაში და მალე ის იქცევა საღვთო რომის იმპერატორად, აკურთხებენ საღვთო რომის იმპერატორად. და აი ამ დროიდან რეალურად აი ოტოს მართველობიდან გერმანელები თავის დროზე უწოდებდნენ როგორც პირველი რაიხი, ანუ გერმანიის პირველი იმპერიის ჩამოყალიბება სწორედ აი ამ დროიდან იწყება. ოტოს რაიხსაც უწოდებენ ასევე ამ პერიოდს. შემდგომში ეს დინასტიები მართალია საღვთო რომის იმპერიაში მუდმივად იცვლებოდა, დაწყებული ოტონ და შემდეგ ჰოჰენშტაუფენების დინასტია, რომელიც დიდი ხნის მანძილზე იყვნენ საღვთო რომის იმპერატორები და შემდგომ ჰაბსბურგები, ვიცით როგორ გაგრძელდა ეს ამბები, მაგრამ აი ჰოჰენშტაუფენების პერიოდში არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც ევროპაში ხდება, ეს არის პაპებისა და საღვთო რომის იმპერატორების დაპირისპირება ევროპაში პირველობისათვის. ერთი მხრივ რომის პაპები არიან თითქოს სასულიერო ლიდერები ევროპისა, ხოლო საღვთო რომის იმპერატორები არიან საერო ამ შემთხვევაში, რადგან ისინი არიან რომის იმპერიის გამგრძელებლები ამ შემთხვევაში, მაგრამ ისინი ძალაუფლებისთვის ერთმანეთს უპირისპირდებიან. განსაკუთრებით აი გაღმაუდა ეს დაპირისპირება მას შემდეგ, რაც რომის პაპებმა გამოიყენეს ერთგვარი შეთითხნილი დოკუმენტი, გაყალბებული დოკუმენტი კონსტანტინე საჩუქარი, დონაციო კონსტანტინი, რომელშიც კონსტანტინე თითქოს ანდერძით რომის პაპებს უტოვებდა დასავლეთ ევროპაზე ძალაუფლებას. შესაბამისად ამან გარკვეულწილად დააპირისპირა ერთმანეთთან ეს ორი ძალა და განსაკუთრებით ეს დაპირისპირება გაღრმავდა იტალიაში. იტალიაში ვიცით ის ცნობილი გველფები და გიბელინები, რომლებიც ერთმანეთს უპირისპირდებიან, ერთმანეთის საპირისპირო პარტნიორები, იმიტომ რომ ერთი გველფები და გიბელინები არიან საღვთო რომის იმპერიის მომხრეები, გველფები არიან რომის პაპის მომხრეები. და ეს ცნობილი ამბავიც რომეო და ჯულიეტასი, იქაც არის ეს თემა გატარებული, ასევე დანტეს ცხოვრებაშიც კარგად ჩანს. ანუ იტალიის ისტორიას გაზდევს ფაქტობრივად საუკუნეების მანძილზე ამ ჰოჰენშტაუფენებსა და რომის პაპებს შორის ეს დაპირისპირება. სხვადასხვა ზალ პერიოდები იყო, როდესაც გერმანიის იმპერატორები ახერხებდნენ იტალიაში თავიანთი ძალაუფლების დამყარებას. განსაკუთრებით აი ეს ამის ცდელობა ყველაზე ესეთ ფართო მასშტაბიანი ჰქონდა ფრიდრიხ პირველ ბარბაროსას, რომელიც შეიჭრა იტალიაში, სადა დაპყრობა ჩრდილოეთ იტალიისა, თუმცა დამარცხდა სხვადასხვის მათთან გადამწყვეტ ბრძოლაში და შემდგომში ამან რაღაც საფუძველი შეუქმნა იმას, რომ იტალიის ქალაქები, ის ჩრდილოეთ იტალიის ქალაქები დამოუკიდებლად ჩამოყალიბებულიყვნენ და არ ყოფილიყვნენ უშუალოდ საღვთო რომის იმპერიის გავლენის ქვეშ. მაგრამ აი ამ შემთხვევაში თვითონ გერმანიის ტერიტორიაზე არსებული ერთეულები მაინც საღვთო რომის იმპერიის უშუალო მორჩილებაში არიან. მართალია ეს მორჩილება არის უფრო მეტად ხშირად ფორმალური, არ არის საღვთო რომის იმპერია რაღაცა ერთიანი სხეული, რომელიც არის ერთი სახელმწიფოა, ერთი მართველის ქვეშ არის გაერთიანებული და რაღაცა ძალიან ფორმალურია ეს მორჩილება იმპერატორის, ამ შემთხვევაში ეს უკვე დამოკიდებული იყო ხშირად დინასტიის სიძლიერეზე და იმპერატორის ფიგურაზე თვითონ, იმიტომ რომ შიდა დაპირისპირება ძალიან ხშირად ხდებოდა საღვთო რომის იმპერიის ფარგლებში და დროთა განმავლობაში ეს კიდევ და კიდევ უფრო იზრდება, ეს დაპირისპირება გადაიზრდება უკვე ჰაბსბურგების მმართველობის დროს, როცა ჰაბსბურგები მოვლენ საღვთო რომის იმპერიის სათავეში, გადაიზრდება უკვე 30 წლიან ომშიც, რომელიც რელიგიური ომების რაღაც ბოლო და გადამწყვეტი ეტაპი იყო, ხოლო ნაპოლეონის ომებამდე პერიოდში უკვე საღვთო რომის იმპერია ის იმპერია არის ფორმალური ამ შემთხვევაში და ის ტიტულს აღატარებენ ავსტრიის იმპერატორები, რომელსაც მე ნაპოლეონი დაათმობინებს საბოლოოდ. მათ ვთქვა, რომ იმპერატორის ტიტული იმ პერიოდში ევროპაში მარტო მათ ქონდათ, ხო? იმპერატორს ვახსენებდნენ, იგულისხმებოდა წმინდა რომის იმპერატორი.
რა საკვირველია, მარტო ევროპაში იყო ორი იმპერატორი, ერთი იყო ბიზანტიის იმპერატორი და მეორე იყო საღვთო რომის, მაგრამ ბიზანტია ამ შემთხვევაში მას შემდეგ რაც საღვთო ან რომის ან წმინდა რომის იმპერია ჩამოყალიბდა, ნენელა სცილდება აი ამ სივრცეს. ბიზანტია თვითონ ტერმინის გაჩენაც კი ბიზანტიისა და არა რომის იმპერიისა, როგორც ის სინამდვილეში იყო, მიუთითებს იმაზე, რომ დასავლეთ ევროპაში ნენელა უფრო და უფრო გაუცხოება ხდება ბიზანტიის მიმართ, აღარ აღიარებს მისადმი ინფორმალურ მორჩილებასაც კი, რომელსაც თავის დროზე ის ბარბაროსთა სამეფოები, ფრანკები, ვესტგოთები, ოზგოთები და შემდეგ აღიარებდნენ, იმიტომ რომ გადმოინაცვლა იმპერიამ. იმპერია იყო ახლა უკვე აახენის ცენტრში და შემდგომში კი უკვე ოტო პირველის რაიხის დროს უკვე წმინდა რომის იმპერიაში. აი, საინტერესოა ხო, მესამე რომის კონცეფცია, რომელიც აქვს რუსებს, მესამე რომი ლოგიკურად აახენი გამოდის, ხო? კი, შეიძლება ასე ვთქვათ, თუმცა თავის დროზე, როდესაც გადმოვიდა აახენში, ეს ტრანსლაციო იმპერიი მოხდა, მეორე რომს უწოდებდნენ, მაშინ სეკონდა რომა, იმიტომ რომ კონსტანტინოპოლი ამ შემთხვევაში გამოირიცხა უკვე, იმიტომ რომ კონსტანტინოპოლმა დაკარგა ის რომობა და ახლა აახენმა შეიძინა რომობა, იმიტომ რომ მაშინ აი ეს სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ კარლოს დიდის ფიგურის სიძლიერის გარდა ამაზე დიდი ზეგავლენა მოახდინა ბიზანტიის იმპერიაში მიმდინარე მოვლენებმა. პირველ რიგში იყო ის, რომ მის ტახტზე არ იყო მამაკაცი. ამ დროს იმპერატორი დედოფალი ირინა მართავდა ბიზანტიის იმპერიას, რომელიც სხვადასხვა ერთ-ერთი ყველაზე, როგორ ვთქვა, საქართველოსი უყართ ეს სიტყვა, პირსისხლიანი მართველი იყო ბიზანტიის იმპერიაში. საკუთარ შვილებსაც კი წირავდა, იმისთვის რომ ძალაუფლება შეენარჩუნებინა. თვალები დათხარა საკუთარ შვილს და დაასაჭურისა და ფაქტობრივად და გაანადგურა თავისი ის დინასტია, თვითონ უნდა ძალაუფლების დაჭერა და ამან ძალიან იმოქმედა იმაზე, რომ ბიზანტიის იმპერია ამ დროს კარგავს გავლენას. ამავე დროს ბიზანტიაში მიმდინარეობს ხატმებრძოლეობა ამ პერიოდში. შემდგომში კი ირინა მასაც აღადგენს ხატთა ყვანისცემას, მაგრამ ის შიდა არეულობა, ეს დედოფლის მოქმედებები, ის რომ მამაკაცი იმპერატორი და ძლიერი ფიგურა არ არის ამ დროს ბიზანტიაში, დასაკვირველია ახდენდა ზეგავლენას იმაზე, რომ რომის პაპებმა უკვე აშკარად დაინახეს, რომ დასავლეთში და ზოგადად იტალიაში და ამ სივრცეში ახლა არის პირველობს კარლოს დიდი და პირველობს ფრანკთა სამეფო. ამიტომ იმპერია გადმოინაცვლა აქეთ, უკვე დაადგა გვირგვინი კარლოს და შეიცვალა ამინდი მთლიანად ევროპაში და აი ამის გაგრძელება არის შემდგომში ის წმინდა რომის იმპერია, რომელიც დასავლეთ ევროპაში არსებობს. სხვადასხვა საინტერესო არის, რომ აი საღვთო რომის იმპერიაში ჩამოყალიბდა ერთგვარი არჩევითი პრინციპი, იმპერატორისა ელექტორები ეწოდებოდათ ადამიანებს, რომლებიც ირჩევდნენ საღვთო რომის იმპერატორს. ესენი იყვნენ ძირითადად იმ შემავალი სახელმწიფოების ლიდერები და ასევე ეპისკოპოსები. ეპისკოპოსებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდათ. ან გერმანიის იდეის და ზოგადად აი სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში საღვთო რომის იმპერიისა ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბონიფაციუსსაც, ეპისკოპოსს, რომელიც ითვლება გამაქრისტიანებლად და ზოგადად გამანათლებლად. გერმანიისა ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა და ამიტომ შემდგომშიც აი როცა ისტორიულ წარსულს იხსენებდნენ გერმანელებიან, როგორ ყალიბდება გერმანელი ერი, გერმანული იდენტობა, რაღაცა ბონიფაციუს აქ ყოველთვის ძალიან დიდი საქვს კვალი აქვს ხომ დატოვებული და ხშირად ახსენებენ, როგორც აი კიურნის აი ეპისკოპოსს. და აი ჩვენ რომ საღვთო რომის იმპერიის შევაჯამთ 30 წლიან ომამდე რომ მოვიდეთ, აი 30 წლიანი ომის დროს ეს არის პირველი ყველაზე ესეთ მასშტაბური დაპირისპირება თვითონ იმპერიის შიგნით, იმიტომ რომ 30 წლიან ომში კი მონაწილეობს მთელი ევროპა. მონაწილეობენ იქ შვედები, დანიელები, მონაწილეობენ ფრანგებიც, რიშელიეს ხელმძღვანელობით და შემდეგ, მაგრამ პირველ რიგში ეს არის საღვთო რომის იმპერიის შიდა ანუ სამოქალაქო ომი, იმიტომ რომ აქ რელიგიურმა განსხვავებულობა პროტესტანტებსა და კათოლიკებს შორის და ასევე იქ ეთნიკური და გარკვეულწილად იდენტობა ჩდება უკვე იქ ბოჰემიის სამეფოში, ან ჩეხეთში გარკვეული განსხვავებული მიდგომა, იქ არის გერმანული სახელმწიფოები პროტესტანტული, რომელშიც აბსოლუტურად სხვაგვარი სიტუაცია, კათოლიკური სივრცეში სხვაგვარი და ამა გამოიწვია ის დაპირისპირება, რომელიც დაიწყო ჩეხეთში ფანჯრიდან გადმოყრით იმპერატორის წარმომადგენლებისა და ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ ვრცლად ცალკე პოდკასტში გიორგი კობერიძესთან ერთად. უბრალოდ ვთქვათ, რომ საინტერესო ის არის, რომ ეს ალბათ ეს იყო პირველი დიდი განსაცდელი გერმანელი ერის გულისხმობ 30-იან ომს, რა თქმა უნდა, იმდენ რომ თუაშტორი ყოველი მეოთხე გერმანელი დაიღუპა ამ кошმარის დროს. ყოველი მეოთხე, ნუ 25% ანუ მოსახლეობის, ნუ კატასტროფული მაჩვენებელია, ხო? აი ჩინელებსაც კი, რომელთაც 1000 უბედურობა გამოიარეს, მათ შორის კიდე მე-19 საუკუნეში მაგალითად ტაიპინგებს აჯანყება,
მსგავსი კატასტროფა არ ქონიათ, რომ 25% მოსახლეობის იღუპებოდეს. მეორე მსოფლიო ომშიც კი პროცენტულად ამდენი გერმანელი არ დახოცილა. და 30 ეს ხდებოდა 30 წელი ეს кошмари არ დასრულდა. იცი რა, საღვთო რომის იმპერიის მოსახლეობა იყო დაახლოებით 18 მილიონი, აი ამ დროს, როცა ეს ომი დაიწყო. და შემცირდა 11 ან 13 მილიონამდე, ასე ითვლება, ანუ 1650 წლისთვის და ომამდელ მდგომარეობასთან ვერ მიაღწია 1750 წლამდე. ანუ ერთი საუკუნე დასჭირდა იმისთვის, რომ დაახლოებით იგივე რიცხვზე ასულიყო მოსახლეობისა, რაც იყო 30 წლიანი ომის დასაწყისში. ან დაახლოებით დაიღუპა 4.5-დან 8 მილიონამდე ადამიანი, როგორც ითვლება და ძირითადად უმეტესი ნაწილი დაიღუპა შიმშილობისა და ავადმყოფობისგან და არა უშუალოდ ბრძოლებში. გერმანიის ომი 30 წელი გრძელდება. როცა ომი 30 წელი გრძელდება და საჭმელი სასმელი ელემენტარულად მიაქვს ძირითადად ჯარს და შვიდობიან მოსახლეობას არჩება, ხო? გასაკვირია არის, რომ შიმშილით იყოცებიან პირველ რიგში და არაბძოლებში. კი, 20 ფაქტობრივად ვალენშტაინის არმიის გადაადგილებამ გერმანიაში ძალიან დიდი სხვეფლი მოუტანა თვითონ გერმანიას. გერმანიის ზოგიერთ ნაწილში ითვლება, რომ მოსახლეობის 60% დაიღუპა. რაც იყო რაც საკვირველია უზარმაზარი რიცხვია და ქალაქ მაგდებურგში მაგალითად 30000 მოსახლე ყავდა ამ ქალაქს და 25000 დაიღუპა საღვთორომის იმპერიის მოქირავნეთაგან ქალაქის აღების დროს. ასეთი შემთხვევები არ არის ცოტა. ასევე 600000 სამხედროსგან რომელიც მონაწილეობდა ამ ომებში დაიღუპა 30 წლიან ომში 600000 კაცამდე დაიხოცა დაახლოებით ჯარისკაცები, მხოლოდ 200000 დაიღუპა სამხედრო მოქმედებებში. დანარჩენები დაიხოცნენ ავადმყოფობებისგან, ჭირი, ტიფი, დიზენტერია და ანუ გაცილებით უსაფრთხო იყო მაშინ ყოფილიყავი ჯარისკაცები ვიდრე ვიღაც მშვიდობიანი სამოქალაქო. გაცილებით უსაფრთხო იყო ჯარისკაცები. თუ ჯარი გამოივლიდა იმ ტერიტორიაზე, ფაქტობრივად განწირული იყავი რა. გადარჩენის შანსი არ ქონდა, ანუ გაქცეულიყავი, მაგრამ სად გაიქცეული ყველგან მსგავს სიტუაცია იყო მთელ გერმანიაში და ამან გარკვეულწილად აი რეალურად საღვთო რომის იმპერიას წყალი შეუყენა სწორედ 30 წლიანმა ომმა პირველ რიგში. კი, მერე ვესტფალიიზავი დაიდო, რაღაც ევროპის ახალი გადანაწილება მოხდა, იქ რაღაც პირველ ძალთა ბალასტას შემდეგ რომელიც გძელდება რეალურად ვენის კონგრესამდე, სწორედ აი ამ დროს ჩამოყალიბდა ეს ედგვარი სიტუაცია. მაგრამ ამან საღვთო რომის იმპერია ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა და მან ვეღარ აღიდგინა ვერასდროს ის კონდიციები. რაგასაკვირია, მის ტერიტორიაზე მიდიოდა ეს ომი. რაგასაკვირია. ფრანგებსაც კი, რომელთა ომი ნაკლებად შეეხოთ მათ ტერიტორიაზე, თითქმის არ შეხებიათ, ძვირი დაუჯდათ ეს ომი ძალიან და მერე კიდევ მაზარინი დაამხეს, როგორც ცნობილია. კი, ფრონდის ომები და მთელი ამბავი გამოიწვია საფრანგეთში, ასევე ამ დაპირისპირებამ, იმიტომ რომ ეს იყო მაინც ევროპული მასშტაბის ომი იყო. მიუხედავად იმისა, რომ გერმანიაში მიმდინარეობდა ძირითადად, მაინც თითქმის ყველა დიდი სახელმწიფო მონაწილეობდა ახლა ამ ომში და ყველა მათგანმა საკმაოდ დიდი ზარალი ნახა იქ. შვედებიც მაგალითად, რომელიც საკმაოდ წარმატებულები იყვნენ ამ ომში, საკმაოდ დაზარალდნენ ამ ომში. ასევე დანიელებმა, რომელთაც ძიმე მარცხი იწვნიეს და შესაძლოა დანიაც საკმაოდ დასუსტდა ამ ომების შემდეგ და მეორე ხარი ძალიან მეორე ხარის ხოვანმათ გადაიქცა სახელმწიფოდ და ძალიან შეცვალა ძალთა ბალანსი რეალურად ევროპაში სწორედ 30 წლიანმა ომმა. აი ამის შემდეგ უკვე ჩრდილოეთ გერმანიაში შედარებით მე-17 საუკუნის ბოლოს და მე-18 საუკუნის დასაწყისში ძლიერდება ბრანდენბურგის სახელმწიფო პრუსია. პრუსია, რომელშიც ფრიდრიხ პირველი ეს მართლობის დროს ნედლა ყალიბდება ეს სახელმწიფო როგორც წარმატებული მილიტარისტული სახელმწიფო. ანუ ჯერ კიდევ ფრიდრიხ პირველის დროს დაიწყო მილიტარიზება პრუსიისა. მას მისი დასაყდენი იყო სწორედ ის, რომ კარგი და მაღალი ხარისხის სამხედრო ძალა ყავდა შედარებით სხვა გერმანულ სახელმწიფოებთან და ნენელა ის პირველობას იკავებს სწორედ ჩრდილოეთ ევროპაში. პრუსია განსაკუთრებით შემდეგ გაძლიერდა ფრიდრიხ მეორის მართლობის დროს. აი ფრიდრიხ მეორე არის ალბათ მე-18 საუკუნის ევროპის ისტორიაში ყველაზე საინტერესო მართველი, ძალიან ისეთი გამოკვეთილი პიროვნება, ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი კვალიტატოა სამხედრო საქმეში. ანუ ფრიდრიხი არის გამორჩეული ამ თვალსაზრისით, ჩვენთვის საინტერესო არის თუნდაც ის, რომ ფრიდრიხმა შემოიღო ძალიან ბევრი სამხედრო ინოვაცია თავის დროისა, მის დროს დაიხვეწა და პიქსში იყო უკვე ეს სახაზო მეთოდები ბრძოლისა, რომელიც გამოიყენებოდა ზოგადად მე-18 საუკუნის ომებში. ასევე ფრიდრიხმა
დაიწყო თავისი არმიის მაქსიმალურად ანუ გაზრდა მოსახლეობის ხარჯი, ანუ რეალურად ფრიდრიხის დროს ხდება ის, რაც შემდგომში ნაპოლეონის ომების პერიოდში განსაკუთრებით გძლიერდება და ყალიბდება. ეს არის გაწევის სისტემა, ანუ ფრიდრიხის დროს აი ძალიან დიდი ნაწილს იწვევდნენ მოსახლეობისა და ასეთი პოტენციალი სამხედრო არავის არ ქონდა რეალურად. მიუხედავად იმისა, რომ პრუსია იყო ბევრად პატარა ვიდრე ევროპის სახელმწიფოები, სამხედრო ძალები თითქმის არ ჩამოუვარდებოდა მათ, იმიტომ რომ მათი ეს სისტემა, სამხედრო სისტემა იყო გაცილებით უფრო დახვეწილი, გაცილებით უფრო მორგებული. ალბათ ის ფაქტი, რომ ნიკა გაცხადია, ის ფაქტი, რომ პრუსია ერთიანებს მერე გერმანიას, ეს არის საბედისწერო, მე ვიტყოდი გერმანიისთვის, იმიტომ რომ გერმანიის სამხედრო მანქანა, რომელიც ჩანს პირველ მსოფლიო ომში, მეორე მსოფლიო ომში, რეალურად ეს ხო პრუსიული სამხედრო მანქანაა. და პრუსიელებმა განსაკუთრებით ფრიდრიხის დროს მოხდა ალბათ გადამწყვეტი ეტაპი მაშინ იყო, რომ პრუსია ჩამოყალიბდა მეომარ სახელმწიფოდ. ეხა ფრიდრიხზე არ დარჩა შტაბისტირება ისეთი ჩვენ სპენელს, რომ ეს იყო მხოლოდ რაღაც სამხედრო გენიოსი, მეტი არაფერი. ეს იყო ძალიან მრავალმხრივად შეიძლება ითქვას განათლებული ადამიანი, რომელიც მეგობრობდა ვოლტერთან, დაწერილი აქვს წიგნი ძალიან საინტერესო, რომელსაც ეძახიან ანტიმაკიაველის, ანტიკში ამტკიცებს, რომ მართველი უნდა იყოს კეთილშობილი და ძალიან საინტერესო წიგნია. კარგი მუსიკასაც წერდა. მუსიკასაც დაწერა, კი. საკმაოდ ძიმე იყო მისი ცხოვრება და კარიერა, იმიტომ რომ ბოლოს გავხსენოთ ერთ პერიოდი რუსებმა აიღეს ბერლინი და ნუ აბსოლუტურად შემთხვევით გადარჩა, შეიძლება ითქვას ფრიდრიხი, იმიტომ რომ დიდი შანსი იყო რომ თავი მოეკლა, იმიტომ რომ კატასტროფა ხო, დედაქალაქს იღებენ რუსები. ეხლა იქიდან რუსები რომ მარტივად არ გადიან, ვიცით ხო ჩვენ და ნუ რა მოხდა მერე? მერე მოხდა უცნაურობა ძალიან. მოკვდა უცებ, გარდაიცვალა რუსეთში ელიზაბეტა იმპერატრიცა და ტახტზე ავიდა პეტრე ეკატერინეს ქმარი, ფრიდრიხის ფანი და მან ჯარი მოაბრუნა უკან. ეხლა ეს რა მოხდა იყო? მერტოვც როდო წავიდოდა ფრიდრიხის საქმე და საერთოდ პრუსიის საქმე როგორ წავიდოდა? ან ვინა იყო ისა ბერლინი? შეიძლება ის კარგად ნაცნობა ტოტლებენმა. ზუსტად, ტოტლებენმა ხო, ჩვენთან სამანძღავა ძალიან. ხო და ეს ძალიან საინტერესო, რო არ მომხდარიყო ეს ამბავი უცებ ჯარის გამოყვანა პეტრეს მიერ, როგორ წავიდოდა პრუსიის ბედი და ნუ საერთოდ ევროპის ბედი, ხო? ძალიან რა მოხდებოდა მერტოვც? მაგრამ შემთხვევითობები ხო თამაშობ ძალიან დიდ როლს სიამდვილეში, ალბათ ისტორიის ცვლილებაში, არა? თანაც აი გავითვალისწინოთ, რომ ფრიდრიხის დროს მიმდინარე 7 წლიანი ომი ზოგჯერ განიხილება ხოლმე პირველ მსოფლიო ომადაც კი, ისეთი მასშტაბის ომი იყო და თან პრუსია ფაქტობრივად ებრძოდა მთელ ევროპას მარტო ამ დროს, ცენტრალურ ევროპაში. ანუ ყველა მის წინააღმდეგ არის გამოსული, ფრანგებს ძალკე ებრძვის, ავსტრიას ძალკე ებრძვის, იქით რუსები და თან პატარა სახელმწიფოა. მიუხედავად იმისა, რომ კარგად არის მილიტარიზებული, რამხელა რესურსი უნდა ქონდეს, რომ გაწვდეს ახლა ყველასთან სამივესთან ომს და რასაკვირველია, ბოლოს რუსებმა საერთოდ ამანაც ხო ანუ განაპირობა დამატებით სტიმული ხო არის, რომ პრუსიაში მერე კარგად განვითარდა რკინიგზა. Ну, გასაგები, პრუსია ეკონომიკურად განვითარებული იყო საკმაოდ. მე უკვე 19 საუკუნეს გულისხმობ, მაგრამ როგორც ჩანს, რკინიგზის განვითარების ისე თქვა სტიმული იყო ეს, რომ აი ჯარის გადაყვანა, გადმოყვანა, მობილიზაცია რო გაიოლებული იყო, როგორც ჩანს, ეს მოსაზრებას თამაშობდა თავის როლს და მერე რკინიგზა თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს უკვე ბისმარკის დროს გერმანიის გაერთიანების ომებში. ასევე ეკონომიკური თვალსაზრისითაც გერმანიას ჰქონდა ერთი უპირატესობა ბევრ სახელმწიფოებთან, რომ საქალაქო ცხოვრება იყო კარგად განვითარებული და ქალაქები ზოგადად გერმანიაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ ის საშუალო ფენის ჩამოყალიბება სიმდიდრე უფრო მეტი ქვეყანაში და რაც ეკონომიკურად აძლევს მეტი შესაძლებლობას უკვე მართვასაც შემდეგ, რომ გამოიყენოს ეს რესურსები სახელმწიფოსათვის, იმიტომ რომ საქალაქო ცხოვრების განვითარების გარეშე რეალურად ვერ ყალიბდება ის თანამედროვე სახელმწიფო, რომელიც ევროპაში შემდგომში შეიქმნა. მაგალითად, აი ჩვენთან საქალაქო ცხოვრება საერთოდ არ განვითარებულა. ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც კავკასიაში ჩვენ ქონდა და ვითარდებოდა საქალაქო ცხოვრება, იყო თბილისი და ის საკმაოდ გვიან შეიძლება იყოს ხურს ქალაქი. კი, რასაკვირველია, ხა თავის დროზე შუა საუკუნეების სტანდარტებით საშუალო ქალაქი იყო იმ დროინდელ სოფლიოში, მაგრამ მარტო ერთი ქალაქში ხდებოდა ამის თავმოყრა და რეალურად თლიანად რა იმაში კავკასიაში იყო სამი ალბათ ესეთი მსხვილი ქალაქი, ერთი იყო თბილისი, მეორე იყო განჯა და მესამე იყო ანისი და შემდეგ ანისი საერთოდ განადგურდა, რაც სავაჭრო გზებმა გადაინაცვლა სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ ქალაქების დამსხვილებას და გაძლიერებას ეწოდა ხოლმე სავაჭრო გზები, რომელიც აქ გადიოდა და ევროპაში, სადაც ძალიან ბევრი ესეთი ქალაქი განვითარდა, უკვე ეს სისტემა იყო მთლიანად უკვე მათ შორის ჩამოყალიბებული, რომელშიც მიმდინარეობდა ვაჭრობა, გასვლა-გამოსვლა და დროთა განმავლობაში ამან მოუტანა ევროპას ძალიან დიდი სიმდიდრე და ასევე საშუალო ფენის ჩამოყალიბება, რომელმაც შემდგომში ჩაანაცვლა და შეცვალა ის ფეოდალური წყობა, რომელიც
ფაქტობრივად არის შუა საუკუნეების ფილმში. აი ფრიდრიხ მეორე დიდი სამხედრო ხელოვნებაზე ძალიან ბევრი თქმა შეიძლება. პირველ რიგში ის მაინც დიდ მხედართაურად ითვლება, ნაპოლეონიც კი, რომელიც პრუსიას ებრძოდა, ის ძალიან დიდ პატივს სცემდა ფრიდრიხის პიროვნებას, შემდეგ მის საფლავზეც ჩავიდა, როცა პრუსია დაიპყრო და ბერლინში შევიდა. ფრიდრიხ დიდის ძალიან ბევრი ფრაზაა ცნობილი სამხედრო საქმეზე, ძალიან ბევრი პრინციპები ჰქონდა თავისი, რომელიცაც ნაპოლეონის იცნობდა და სხვა დიდი მხედართაურებიც. ის ამბობდა, რომ ჩვენი ომები ხანმოკლე და სწრაფი უნდა იყოს, დროში გაწელილი ომი დამანგრეველია ჯარის დისციპლინისთვის, იგი ქვეყანას აცარიელებს და რესურსებს თან თქავს. აი ეს იდეა სწრაფი ომებისა, ხანმოკლე და პრუსიას არ ქონდა უფლება, რომ არისო დიდი ქვეყანა მაინც და მაინც. კი და ეს მიდიოდა, რომ მტრის არმია გაენადგურებინა უშუალოდ ან გენერალურ ბრძოლაში და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ნაპოლეონის სწორედ აი ამ მეთოდს იყენებს ყოველთვის. მისი მიზანი არის, რომ შეიჭრას და პირდაპირ მტრის არმია გაანადგუროს. ის არიწყებს ქალაქების ალყას და ის არიწყებს ომის გაწელვას. ის პირდაპირ მიდის ცოცხალი ძალის გასანადგურებლად, რის შემდეგაც ქვეყანა რეალურად აცხადებს კაპიტულაციას. აი ეს რო ვერ მოახერხა რუსეთთან ომის დროს 1812 წელს, აი ამან გამოიწვია იმ კამპანიის ჩავარდნა მთლიანად შემდგომში და შემდგომში ნაპოლეონის დაცემაც. ასევე ფრიდრიხი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ლოგისტიკას. ის ამბობდა, რომ შიმშილი ადამიანს უფრო მალე დაამარცხებს, ვიდრე მტრის რისხვა. შესაბამისად, აი ის რასაც ამბობ, ზუსტად ლოგისტიკის მნიშვნელობაზე საუბრობა ძალიან ბევრი. კი, აი როცა შენ აღნიშნე რკინიგზის განვითარება პრუსიაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ომების დროს, განსაკუთრებით, იმიტომ რომ როდესაც კარგი საგზაო სისტემა აქვს და სწრაფად გადაადგილება შეუძლია ჯარისაც და რესურსებისაც, ის რასაკვირველია დიდ უპირატესობას ფლობს ომებში. შესაბამისად, პრუსიას ჰქონდა ამის ძალიან კარგი სისტემა. ახან ახსენე ხა შენ ნაპოლეონის მიერ პრუსიის დამარცხება 1806 წელს, ეს არის მე ვიტყოდი საეტაპო. გერმანიის თუ არა, გერმანია კიდევ არსებობს, ხო? პრუსიელების, ესე ვთქვათ, პრუსიის ისტორიაში საეტაპო მომენტია, იმიტომ რომ შოკია ეს, არანორმალური შოკია პრუსიელებისთვის, იმიტომ რომ ისინი ამაყობენ პირველ რიგში საკუთარი არმიით, რომ ეს ამაყობთ არმია აქვს, დანარჩენი განსაკუთრებული არაფერი, არაფრით ევროპაში არ გამოირჩევიან და ის რომ ომის დაწყებიდან ორ კვირაში თუ არ ცდები თლიანად პრუსი არის ოკუპირებული ფრანგების მიერ, ნუ ეს არის მათთვის კატასტროფული შოკი და ну ам шокма ман мат гауציა карგი სამსახური ინტორ. სწორედ ამის შემდეგ პრუსიაში იწყება ძირეული სამხედრო რეფორმა. ისინი ქმნიან სამხედრო აკადემიას, რომელშიც აყავთ ესე თქო სპენელები, მოსწავლეები, ნიჭის მიხედვით და მონდომების მიხედვით და ასწავლიან მათ არა სამხედრო საქმეს, არამედ მათ აზლევენ ფართო განათლებას და პრუსიელები პირველები ანგრევენ, შეიძლება ითქვას იმ სტერიოტიპს, რომ სამხედრო უნდა იყოს ჩაკეტილი თავის სფეროში, უნდა იყოს ესე თქო აი ჩლუნგი, ხო ბრძანებას უნდა ასრულებდეს და მეტი არაფერი. ამის წყალობით არის მე რომ გერმანიას აქვს ჯერ პრუსიას და მე გერმანიას ყავს უძლიერესი არმია სოფლიოში, იმდორ მათი ოფიცერთა კორპუსი არის ბრწყინვალე, გამორჩეული თავისი ესე თქვათ როგორ თქვათ თვალსაწიერით, მარტო სამხედროები არ არიან, სხვა რაღაცებსაც უყურებენ, ძალიან ბერომის ითვალისწინებენ და მე რე წარმატებები აიხსნება სწორედ ამითი ალბათ, რომ მათ პირველებმა მოახდინეს ეს რეფორმა, რომელიც მე სხვებს გადაიგეს მეტნაკლებად, ეხა კოპირება ალბათ ბოლომდე არავის არ მოუხდენია და მაშინ იწყება ასევე საინტერესო რატო არის ეს ნაპოლეონის მიერ დამარცხება პრუსიის. მაშინ იწყება ალბათ შეიძლება ითქვას პირველად იწყება პრუსიელების საუბარს აი გერმანელი ერის უნიკალურობაზე. ანუ ეს შოკი რომ დაეძლიათ, რაღაცნაირად რომ გამოსულიყვნენ სამარცხვინო სიტუაციაში, რომელშიც აღმოჩნდნენ, მაშინ ფიხტე, ეს ცნობილი ფილოსოფოსი იწყება საუბარს იმაზე, რომ გერმანელი ერი გამორჩეულია და გერმანელი ერი აიმარჯვებს. და მაშინ ალბათ პირველად ჩნდება ეს ნარატივი გერმანელი ერის უნიკალურობაზე, რომელიც მეორე ბუნებრივია, როგორც ვთქვი, ძალიან მახინჯ ფორმებს იღებს 20 საუკუნეში. ну პრუსიის საბედნიერო ის საკმაოდ მალე ამდენი წელიწადში თავისუფლდება ფრანგული ოკუპაციისგან, იმიტომ რომ ნაპოლეონი კი ისერ წაიწეხს რუსეთში და მეორე პრუსია ყალიბდება უკვე ვენის კონგრესიდან მოყოლებული, ყალიბდება უკვე ეს შეიძლება ითქვას ოფიციალურად ერთ-ერთი დიდ სახელმწიფოდ ევროპაში, თუმცა დიდებში ყველაზე მოგზალებულია მაინც, ხო, სადა ხა საფრანგეთის მასშტაბი და ავსტრიის და რუსეთის სადბაში ნელი პრუსიის არა. რა საკვირველია, თანაც ამ დროს ჯერ პრუსიას არ აქვს გაერთიანებული გერმანია და უბრალოდ ის ჩრდილოეთ ნაწილს ფლობს გერმანიისა, აქაც კი ავსტრიაა პირველ რიგში მაინც მოწინავე ძალა, განსაკუთრებით მეტერნიხმა შეუწყო ამას ხელი. მეტერნიხმა ფაქტობრივად ავსტრია გამოათრია ძალიან ძიმე გომარეობიდან, რომელიც იყო მის გარშემო შექმნილი. ვენის კონგრესზე გაცილებით მეტი მიიღო ავსტრია, ვიდრე მას ეკუთვნოდა რეალურად ნაპოლეონის ომების პერიოდში, ანუ რა ის ამბიტი წარმოაჩინა რეალურად უფრო ძლიერად ვიდრე სინამდვილეში იყო. კი, ზუსტად ამას გულისხმობ. ავსტრია შექმნა, რომ ავსტრია ძლიერია. არაფერი ძლიერია თქო, ავსტრია იყო გაერგვა კიდეს მალე დამკისტა კიდევაც 60-იან წლებში, როდესაც სასტიკად დამარცხდა ავსტრია პრუსიასთან, თამაში როცა ავსტრიის გვერდზე თელი დაარჩენი გერმანია იყო მგონი, ხო? აი ეს დამარცხდა საშინელად.
და სწორედ ამან მერე შეუწყო ხელი იმას, რომ გერმანია გერმანიის გაერთიანება მოხდა არა ავსტრიის, არამედ პრუსიის გარშემო. სხვადასხვა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ნაპოლეონის ეპოქას მივახლოდეთ, აი და ნაპოლეონის პერიოდი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრუსიის და ზოგადად გერმანიის რაღაც ერთიანობის პირველი რაღაც ჩამოყალიბებისთვის, იმიტომ რომ ის რაინის კავშირი, კონფედერაცია, რომელიც ნაპოლეონმა შექმნა, რეალურად გარკვეული რამდენიმე წლის მანძილზე, 10 წელეულის მანძილზე მოაქცია გერმანია ერთი იურისდიქციის ქვეშ რეალურად, ანუ ქვეყნები, რომლებიც დაშლილი იყვნენ, 300 სახელმწიფო იყო თითქმის საფრთხეების იდენტობა. შექმნა გერმანული იდენტობა და ამას აღნიშნავენ კიდევაც ხოლმე გერმანელები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არ უყვართ ამის აღიარება ზოგადად, იმიტომ რომ ფრანგების მხრიდან როა. ანუ ფრანგები უფრო აღნიშნავენ ხოლმე უფრო ხშირად. კი, ფრანგები უფრო აღნიშნავენ, მაგრამ გერმანელები, რომელიც ლოგიკურად აზროვნებენ, ეს იციან, რომ აქედან იწყება რეალურად მათი ეს გერმანული იდენტობის ჩამოყალიბება. ასევე აი ნაპოლეონთან საერთო ომმა აი გერმანელების მხრიდან რეალურად რაღაცა ერის და ნაციის რაღაცა იდენტობის ის გააჩინა გერმანიაში. ამან ესე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ხშირად მარცხდებიან ნაპოლეონთან, ძალიან ესეთი დიდი მსხვერპლის მსხვერპლსაც გაიღებენ მასთან ომებში, სწორედ აი ეს არის გავაგრძელებ, თუ და წინ გადახვდეთ ნაპოლეონის ძმისშვილთან, ნაპოლეონ მესამესთან ომმა საბოლოოდ გაერთიანა გერმანია. თუმცა ნაპოლეონ მესამე უცხადებს ომს პრუსიას, პრუსიის გვერდით მთელი გერმანია დგება თავისი ნებით. და მაშინ გერმანია ერთიანდება კიდევაც მე ოფიციალურად, ხო? აი ახლა კი სწორედ აი ნაპოლეონ მესამე რახან ვახსენეთ, აი ვენის კონგრესის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, რომელიც გამოჩნდა და ახალ ეტაპზე გაიყვანა მაინც პრუსია, ეს არის ოტო ფონ ბისმარკი. აი ერთი მომენტი ვახსენეთ, ვენის კონგრესზე მიიღო პრუსია ტერიტორიები, სადაც იყო ხანახშირი. ხო, ეს მნიშვნელოვანია, კი. ხო, იმპერიოჩი ეს რაინლანდისკენ. კი, ინდუსტრიალიზაცია ხდება უკვე, და. კი, და მაშინ ბევრს არ მოეწონა ეს, იმიტომ რომ იმპერიოჩი პრუსია ეთხოვდა საქსონიას. საქსონია ვერ მიიღეს, გონით მცირე ნაწილი მიიღეს, ხო, მაგრამ სამაგიეროდ მიიღეს აი რაინისკენ ეს ტერიტორიები, როგორც იყო ქვანახშირი, და ეს მე ეხმარება ძალიან პრუსიას ეკონომიკურ გაძლიერებაში. და რეალურად ჯობდა ალბათ ეს ტერიტორია საბოლოო ჯამში ალბათ საქსონიას ჯობდა. ისე ბავარიის ისიც აღსანიშნავი აქვს, რომ ბავარია, რომელიც ნაპოლეონის დროს იქცა სამეფოდ, ნაპოლეონმა მისცა მეფის ტიტული ბავარიის მეფს, აქ ჰერცოგებს, და რეალურად აი ამან მეტნაკლებად ცოტა შეაფერხა გერმანიის გაერთიანების პროცესიც. იმ ხრივ რომ კი იქ რაინის კავშირი არსებობს, იქ პრუსია რასწორი, მაგრამ ეს ბავარიის გაძლიერება როგორც ცალკე სახელმწიფოს თავისი მეფით, ეს საკმაოდ ისეთი მომენტია, რომ ბავარია შეიძლება თქოს მე ნაღმართრჩებ და სულ გერმანიის შემოგებაში, იმიტომ რომ 20-იან წლებშიც, მე-20 საუკუნეში რამდენჯერმე მიდის საუბარი იმაზე, რომ ბავარია გამოიყო საერთოდ გერმანიას. და ხო, აი ამას გულისხმობ, კი, ზუსტად რომ ბავარიაში ბავარიის ეს ინტეგრაცია საკმაოდ პრობლემატური გახდა ამის გამო, სწორედ. რომ ეს იყო სამეფო დიდი, თან კათოლიკური, და ხა როცა გერმანია საერთიანეს პროტესტანტული პრუსია, გამხელა კათოლიკური მხარე, რას ბავარია, რა თქმა უნდა, პრობლემატური იქნება. და ხო, აი უკვე შეგვიძლია ჩვენ მივადგეთ გერმანიის ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფიგურას, აი ერთ-ერთ რა ალბათ სოციო ისტორიაში ყველაზე დიდ დიპლომატს. ჩემი ციფასები ზოდი ესე თქვა. ოტო ფონ ბისმარკი, შენ ძალიან კარგად გაქვს შენ ციკში დიპლომატის ისტორიაში ბისმარკი განხილული. რა სიტყვი, აი რა იყო ბისმარკის წარმატების საიდუმლო და როგორ შეძლომა გერმანიის გაერთიანება? პირველი ის, რომ როგორ თქვა, კარგად რომ გამომივიდეს და ესე თქვა, ცუათ არ გამიგონ. ძალიან ხშირად იცვლიდა შეხედულებას, აღმოჩნდა იმიტომ კი, რომ უპრინციპო ადამიანი იყო, არამედ იმიტომ, რომ ხვდებოდა, რომ სიტუაცია იცვლებოდა, სიტუაცია ესე თქვა, ევროპაში გეოპოლიტიკური სიტუაცია იცვლებოდა ხოლმე და შესაბამისად პრუსიაც და ისის თვითონ ბისმარკის როგორც პრუსიის მართველიც უნდა მორგებოდა სიტუაციას. ეს ერთი. მეორე, თუ არ ჩათვლით იმას, რომ ერთხელ დაუშვა შეცდომა, სულ თავიდა, როცა გახდა კანცლერი პრუსიის, პოლონეთის აჯანყების დროს ძალიან ესე თქვა, იოლად დაიჭირა რუსების მხარე პოლონელების წინააღმდეგ და ამან გამოიწვია რაღაც სკანდალი ევროპაში, დეტალებზე ხალხი ჩაუღმავდებით. იმის მერე მოყოლებული კიდან ესე თქვა, არასოდეს არამჩატებულა, ყოველთვის მოქმედებდა ძალიან დინჯად და ყოველთვის იტოვებდა ხოლმე გამოსავალს, ყოველთვის ქონდა ხოლმე საათადარიგო გეგმები. და არასოდეს ესე თქვა, არი ფუჭებდა არავისთან ურთიერთობას მარტივად და ერთ-ერთი ურთიერთობა გაუფუჭდა საფრანგეთთან, იმიტომ რომ ის ომში დაამარცხა და გარდაუვალი იყო საფრანგეთს თუ არ დაამარცხებდა ომში გერმანიის გაერთიანება ალბათ შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ ამის მიუხედავად რომ საფრანგეთი ომში დაამარცხა,
რაღაც პერიოდის შემდეგ ფრანგებთანაც ცდილობს დაახლოებას და თითქმის გამოძდის კიდევაც, მაგრამ ჩაეშლებს დაახლოების, ესე ვთქვათ, ცდილობა, იმიტომ რომ მაშინ საფრანგეთის მესამე რესპუბლიკაა და იქ ძალიან ხშირად იცვლებიან მთავრობები და ერთმთავრობასთან რომ დაალაგებს, მერე მეორე მთავრობა მოვა და მერე მეორე იმასთან რომ დაალაგოს და ბოლოს ელემენტარულად იღლება ამ დაალაგების ცდილობით, რომ ამბობს რომ ნუ აღარ შემილი ხარ, რამდენიმე ვალაგო ამ მესამე რესპუბლიკასთან, იმიტომ რომ ერთთან დავალაგებ, მეორე მოდის და ჩაიქნებს ბოლოსში ხელს ელემენტარულად ფრანგებზე. ჩაიქნებს ხა ახლა მართან ომს აღარ აპირებს, მაგრამ მათთან დაალაგების ცდილობაც შეეშვება რეალურად. და რაც აქვს მარტივად, მარტივი, მაგრამ გენიალური, ესე ვთქვათ, მისი საგარეო პოლიტიკის ქვაკუთხედი, რახან ფრანგებთან მაქვს უდი ურთიერთობა და ვერ ვალაგებ, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ, ნუ მაშინ მინდა თუ არ მინდა კარგი ურთიერთობა რუსეთთან. მათთან ომი გერმანიისთვის კატასტროფა იქნება და მართლაც ესე აღმოჩნდება, ომი რუსეთთან გერმანიისთვის კატასტროფა, როგორც გაირკვევა, ხო? გერმანელები ამას თავიანთ კისერზე გამოცდიან. აი ეს რომ მომივიხილოთ, ესე ვთქვათ, თეორიულად რომ ვთქვათ, ჩემი აზრით, რითი იყო ბისმარკი, მაგარი ეს ყოველთვის ჩანს ხოლმე. ყოველთვის ჩანს ხოლმე, ყველა მისი, ესე ვთქვათ, ომების დროსაც ყველაფერი გათვლილი აქვს. არ არის სამხედრო, მაგრამ ომის დროსაც გათვლილი აქვს, რო სიტუაციაა იქ. ავსტრიას რო ვეომები, რა უნდა ქნა თუ ვერ მივახცებ წარმატებას და უკავშირდება წინასწარ უნგრელებს. მე უბნება რომ თქვენ აჯანყდით. აი ყველაფერი გათვლილი აქვს წინასწარ. დიპლომატიაზე საუბარი არის ახლა. დღეს ალბათ შეფასებას დღეს როცა აფასებენ ნაპოლეონ მესამეს, რომელიც მაშინ არის საფრანგეთის იმპერატორი, როგორც ეს ახლებიან იმაში, რომ არ იყო მანდამენის კარგი მართველი, მაგრამ დავით, ჩემი აზრით, სულაც არ იყო ცუდი მართველი, უბრალოდ დაეჯახა ბისმარკისნაირ უძლიერეს დიპლომატს, რომელმაც ნაპოლეონ მესამე, ნუ თავიდან ბოლომდე გაშიფრა, და დაეხმარა გაშიფრაში ისიც, რომ ბისმარკი ძალიან კარგად თამაშობდა, ესე ვთქვათ, უბრალო პრიმიტიული ადამიანის როლს. და ნაპოლეონ მესამეც ამით მოტყუდა, რომ ეს არის, როგორ ვთქვათ, ქართულად ხეჩო, ესე უყურებდა ბისმარკს, როგორც ხეჩო, გაუთვლელი ხეჩო. და ბისმარკის მასთან იკატუნებდა თავს და თამაშობდა ხეჩოს და ამანაც მერე ითამაშა საბედისწერო როლი ნაპოლეონ მესამესთვის, რომ ბისმარკი ვერ შეაფასა მას სათანადოდ. და როცა გერმანიის გაერთიანება იწყება, როცა წლის წესში დგება პროსიის ომი ავსტრიასთან, ერთ-ერთი მთავარი სატკივარი, ასე ვთქვათ, სანერიულო რასაა ბისმარკს, არის ის, რომ რა პოზიციას დაიგავებს საფრანგეთი და როგორ გაარკვიოს რა პოზიციას დაიგავებს საფრანგეთი, ჩადის ლუი ნაპოლეონთან, ნაპოლეონ მესამესთან ჩადის და როცა მასთან იწყებს საუბარს, აი ომი რო იწყოს ახლა ჩვენსა და ავსტრიას შორის, თქვენ რას იზამთ? და რომ დაინახოს, რომ ნაპოლეონი იწყებს ვაჭრობას, ამბობს, რომ მე კომპენსაცია მჭირდება, მე თუ ნეიტრალური დავრჩები, მაშინ კომპენსაცია მჭირდება. აი აქ ბისმარკი ხვდება ძალიან კარგად, აი დიპლომატიური გენი ამაშიც გამოიხატება, რომ ლუი ნაპოლეონი, ნაპოლეონ მესამე, ანუ ვერ იაზრებს სინამდვილეში რა საფრთხის შემცველია საფრანგეთისთვის აი ეს ომი ავსტრიასა და პრუსიას შორის, იმიტომ რომ როგორც მერე გაერგო, პრუსიამ დაამარცხა ავსტრია და მერე გაიხსნა ხელფეხი გერმანიის გაერთიანებისკენ და ეს ვერ გაიაზრა ნაპოლეონმა, რახან ვაჭრობა დაიწყო. და ბისმარკი ხვდება, რომ ეს ვერ ხვდება. ბისმარკი იაზრებს, რომ ეს ლუი ნაპოლეონი ვერ ხვდება რა საფრთხეს მოიცავს ეს ომი, ვაჭრობს, ამიტომაც ეუბნება, რომ კი ბატონო, როგორც შენი ნეიტრალური დარჩი, რაც გინდა ისაიღე. ნებისმიერ კომპენსაციაზე თანახმა ვარ და მერე ამ კომპენსაციაზე წამოიკიდებს ნაპოლეონს, ნაპოლეონი მოითხოვს ბელგიას და როცა ამას ინგლისელები გაიგებენ, ეს ძალიან ახუჭებს ინგლისსა და საფრანგეთს შორის ურთიერთობას და კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობაში აყენებს ლუი ნაპოლეონს, როცა მას უწევს მერე გერმანიასთან ომი. ინგლისი მას ვერ ეხმარება უკვე საფრანგეთს, იმიტომ რომ გაიგებს, რომ ნაპოლეონი ითხოვდა ბელგიას. აი ეს ტრიკები, რომელიც ანკასმა ჩაატარა გერმანიის გაერთიანების დროს, ეხლა რო განვიხილოთ, მოდი აი ფეხბურთთან რო გავაკეთოთ პარალელი, ხო? აი მარადონა როც გააკეთა 86 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, აი დაახლოებით ამ დონის ტრიკები აქვს ჩატარებული ბისმარკს გერმანიის გაერთიანების პროცესში. როგორც მარადონა თამაშობდა ერთი უთვე და ბისმარკი თამაშობდა რამდენიმე წელი, ხო? გადაბულად. და გერმანიის გაერთიანების მერეც შეიძლება თქვა შეცდომა არ დაუშვია. ანუ ძალიან მაღალ დონეზე 20 წელი დაახლოებით ანკასმა ძალიან მაღალ დონეზე ითამაშა მარადონას დონეზე. ძალიან დიდხანს ითამაშა მარადონას დონეზე. მოდი ესე ვთქვათ რა. ბისმარკმა და ამიტომაც მე მიმაჩნია ალბათ ყველაზე მაგარ დიპლომატად. აი გერმანიის გაერთიანებას რაც შეეხება, კი არსებობდა ორი გეგმა, ხო? იყო მცირე გერმანია და იყო დიდი გერმანია. მცირე გერმანია იყო პრუსიის გარეშე, პრუსიის გარშემო თუ გაერთიანდებოდა, ხო? მეორე ანუ იყო დიდი გერმანიის თუ ავსტრიასთან ერთად იქნებოდა ეს ყველაფერი. თავიდან როგორც ვიცით, როცა კანცლერი გახდა ბისმარკი, მას არ ქონდა იმ მომენტში, მეგონი წინაამდეგ მიდიოდა საერთოდ აი ამ გეგმისა. კანცლერობის დროს კი არა, როცა იყო 1848 წელს ეს ცნობილი რევოლუციები. კი, კი, აი სწორედ მაშინ. ხო, მაშინ ესე თქვათ, როცა გაუშვა პრუსიამ, კაცმარს ეხა რამდენად რეალური იყო მაშინ შანსი გერმანიის გაერთიანების პოზიციის გარშემო.
მაგრამ რაღაცა შანსი რაღაც დონეზე მოდი ესე თქვა ალბათ კარს გაატანა, იმიტომ რომ მაშინ დელი პრუსიის მეფე იყო ძალიან სუსტი, ისტერიული პიროვნება. და როცა მე წაიუდა კრიტიკა, დაიწყოს კრიტიკა მეფის და მაშინდელი პრუსიული პოლიტიკის, ბისმარკმა თქვა რომ გაჩერეთ ახლა არა ლოცებელი დონკიხოტობა, ჩვენ ჩვენს საქმეს მიხედავთ. და მაშინ ჩაითვალა რომ მაშინ მეფემ ჩათვალა რომ ბისმარკი თავიდან მოდი მისხარესე იყო და დანიშნა როგორც ცნობილია მე გავუშვა ელჩა დიმაში გერმანიის კონფედერაციაში. კონფედერაციაში გავუშვა ფრანკფურტში და როცა მე ბისმარკი მოგვიანებით უკვე ინიშნება პრუსიის კანცლერად, იკავებს ძალიან ანტიავსტრიულ პოზიციებს. უკვე როცა კანცლერია ძალიან ანტიავსტრიულ პოზიციებს იკავებს, მე ბისმარკი იბრალებდა რომ გერმანიის გაერთიანება თავიდან ბოლომდე დაგეგმა, ესე თქვა ადან ჰოემდე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ალბათ ვერ იქნებოდა სიმართლე. იმდრო ვასწინასწარ არ ეცოდინებოდა რა მოხდებოდა, ხო, გამორიცხული იყო. მაგრამ ის ფაქტია, რომ გარემოებებს ფანტასტიკურად იყინებდა და ძალიან მნიშვნელოვანია, გრძნობდა სხვებისგან განსხვავებით, როცა რაღაცა იცვლებოდა, სიტუაცია იცვლებოდა ევროპაში და მას ეძლეოდა შანსი. ის ამბობდა, რომ კარგი დიპლომატ ცუდისგან განასხვავებს ის, რომ კარგი გრძნობს, როცა ჩდება შანსია, ცუდი ვერ გრძნობს. და როცა ის მაგალითად ამარცხებს ავსტრიას და ამის შედეგად პრუსია იმყარებს ძალიან პოზიციებს გერმანიაში, მაშინ ამბობს, რომ მე ინდეს მივახციე, რომ მეტი პრაქტიკულად შეუძლებელია. მაგრამ მერე უკვე ამარცხებს საფრანგეთს. მოგვიანებით როგორც ცნობილია, ანუ მას დაგეგმილი ეტაპობრივად რა თქმა უნდა გერმანიის გაერთიანება ესე არ ქონდა. უბრალოდ როცა კი შანსი ეძლეოდა, შანს ფანტასტიკურად იყენებდა თავიდან ბოლომდე. და როცა შენ თქვი, რომ თავიდან გაერთიანების წინააღმდეგი იყო, მართლა ასე იყო და საქმე რაში არის? აი სულ თავიდან რაც თქვი, ხშირად იცვლიდა თავის შეხედულებებს, მაგრამ ეს იმის მიხედვით იცვლიდა, რა სიტუაცია იყო ევროპაში. 58 წელს როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში მას ესე თვითონ ბისმარკი ასე იყო დარწმუნებული, 58 წელს ჯერ კიდევ არ იყო მომწიფებული პრუსია იმისთვის, რომ გერმანია გაერთიანებინა. და შეიძლება ითქვას ალბათ ასეც იყო, იმიტომ რომ გერმანიის გაერთიანების სასტიკი წინააღმდეგი წავიდა მაშინდელი რუსეთი, რომელიც ძალიან ძლიერი იყო. ეს არის რუსეთი თავისი ძლიერების პიკზე 19 საუკუნეში ნიკოლოზ პირველი მართავს. რუსეთი ჩქუოზე დადის ლამის ნახევარი ევროპა, შეიძლება ითქვას. რუსები გადაარჩენენ მაშინ ავსტრიას პრაქტიკულად დაშლისგან, როცა დაამარცხებენ უნგრელების არმიას. და როცა ბისმარკი იწყებს გერმანიის გაერთიანებას, ამ დროს რუსეთი ისე ძლიერი არ არის და ვერ ეწინააღმდეგება ამ პროცესს, იმიტომ რომ დამარცხებულია ყირიმის ომში. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ მაშინ ბისმარკი მართალს ამბობდა, იმიტომ რომ არ იყო ალბათ წესით რუსია ამისთვის მზადრო, აი ამ ხელა ტვირთი აიღო თავის თავზე გაერთიანებინა გერმანია, მით უმეტეს რომ სიამდვილეში პატარ-პატარა გერმანული სამთავროების მეფეები თუ ჰერცოგები თუ მთავრები თუ ვინც იყვნენ, სხვა სხვა ტიტულები იყო, ხო? წინააღმდეგი იყვნენ სიამდვილეში პრუსიის გარშემო გაერთიანების სასტიკად. და ალბათ მათი ომში დამარცხების გარეშე რეალურად მე მგონი გაერთიანება ალბათ ვერ შედგებოდა. საბოლოო გაერთიანებას რო მიდგებოდა საქმე ალბათ. და პლუს ამას ავსტრია დასამარცხებელი გახდებოდა ცალკე. ხო და მაშინ ისეთი მეფე მართავდა პრუსიას, რომ მისთვის ახლა ავსტრიასთან ომი იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი ალბათ საერთოდ. შეუძლებელი იყო ავსტრიასთან ომი მისთვის. ვერ გაიაზრდა, აი ესე თქვა, ვერ მოხარშავდა მას მისით ვინმე, რომ ავსტრიასთან შეიძლება ომა თუნდაც. დედოფალს როგორ ეზიზღებოდა ბისმარკი? ფაშო ეზიზღებოდა იმის მერე კი, ამ ისტორიების მერე ზუსტად. ხო, არ იყო გასაკვირი. მაგრამ ხო, საბოლოო ჯამში მაინც ბისმარკის დროს მაინც ყალიბდება ის სახელმწიფო, რომელიც ევროპაში იყო რეალურად უძლიერესი, ხო, თითქმის პირველი მსოფლიო ომის მომდე დაწყებამდე, ეს იყო გერმანიის იმპერია, მეორე რაიხსაც უწოდებენ ხოლმე ამ შემთხვევაში, რომელიც განსაკუთრებით ვილჰემ პირველის და ბისმარკის პერიოდში განსაკუთრებით იყო ეს სახელმწიფო, რომელიც ძალიან კარგი დუეტი იყო, იმიტომ რომ ვილჰემ პირველი დადიოდა ბისმარკის ჩქუაზე თავიდან ბოლომდე. ხო, და ეხლა როცა ყავს ბისმარკი, რაჯობია მაგას იარები ჩქუაზე, ხო? ასეა საუბარი. ნამდვილად, თუმცა აი როგორ გაგძელდა გერმანიის მეორე იმპერიის განვითარება შემდგომში, შე როგორც აღნიშნავ ხოლმე, გერმანია შეეძლო ეკონომიკურად ევროპის უძლიერეს სახელმწიფო ყოფილიყო, დაეპყრო ფაქტობრივად ევროპა თავისი ეკონომიკით, ხო? აი პირველი აბსოლუტურად გერმანიის მეორე რაიხის დროს, მაგრამ პირველმა სოფლიო ომმა დაასრულა გერმანიის აი ეს ამბიცია და ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო სახელმწიფო. კი, ზოგადად ერთი ორი თქვა, ეხლა რა სიტუაცია იყო ევროპაში? გერმანიის პოზიციები ჯერა პირველი მსოფლიო ომის წინ ძალიან სწრაფად მზარდი ეკონომიკა, უძლიერესი არმია, ალბათ შეიძლება ითქვას ყველანაირი სტანდარტებით ნომერ პირველი არმია მსოფლიოში, საკმაოდ ძლიერი ფლოტი, რომელიც მაშინ ინგლისის ფლოტს ვერ გაუტოლდა, მაგრამ ნუ ალბათ მეორე ფლოტი იყო მსოფლიოში იმ პერიოდში. და ეხლა რამდენად ძლიერი იყო და მზარდი იყო გერმანიის ეკონომიკა, ამაზე თუნდაც მოწონს ის, რომ საქართველოშიც კი შემოვიდა გერმანიული
კორპორაციები ახაც კი შემოვიდნენ თბილისში, მათ შორის ზინგერი და სამსუნგი და ისა სიმენსიაც. Siemens-ი ხო ძალიან ის არის ყველაზე პირველი გერმანული ფირმა, რომელიც საქართველოში შემოვიდა და ხო ზინგერი საკურველია, რომელიც ისინი გერმანელი მაშინეს სუფიოში პირველი ნავთობსადენი, ეს იყო ბაქო ბათუმი. კი. და მაგალითად ცნობილი გერმანელი შპიონის რიხარდ ზორგეს мама მუშაობდა ამ იმაზე პროექტზე. ბაქო ბათუმის მილსადენის პროექტზე მუშაობდა. ანუ ახაც შემოვიდნენ. რუსეთის იმპერიაში ძალიან სერიოზულად იყო ესე თქვა. შემოსული გერმანული კორპორაციები, ექსპანსია გერმანული ეკონომიკური იყო ძალიან სერიოზული და თითქმის ყველაფერი მაშინ სოფლიოში იყო made in germany. თითქმის ყველაფერი და მაშინ უკვე იწყება ასევე ეს თავისთავად ცხადია ეს აისახა გერმანიის პოლიტიკურ და იდეოლოგიურ კულტურულ დავლენაზეც და გერმანული ენა ყალიბდება, ნუ ვერ ვთქვით რომ სოფლიო ენად, იმიტომ რომ მაინც საერთაშორისო ურთიერთობების დიპლომატიური ურთიერთობის ენად, დიპლომატიური ენად რა თქმა უნდა ფრანგული რჩება, მაგრამ გერმანული ენა შეიძლება ითქვას იყო მეორე თუ არა მესამე მაინც სოფლიოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამეცნიერო ლიტერატურა არამხოლოდ სიტყვაზე ფუნდამენტურ მეცნიერებებზე, ფიზიკა და მათემატიკაზე, არამედ ფილოსოფიაზეც ასევე იწერება გერმანულად, იმიტომ რომ გერმანელებს ძალიან ბევრი მეცნიერი იყავთ იმ პერიოდში. და გერმანული ენა ნელა თავის ადგილს იკავებს და რომ მოიგო პირველი სოფლიოები, მე მგონი უპირობოდ იქცეოდა სოფლიო ენად, ან დიპლომატიური ენადაც იქცეოდა ამხოლოდ. არა, მეცნიერებაში მართლა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, ზაი მაგალითად ხა მე ჩემი გადმოსახედიდან ისტორიის კუთხით რომ ავიღოთ, აქ მოღვაწეობს ბოლო-ბოლო თეოდორ მომზენი, რომელიც არის რომის ისტორიის, არ ვიცი, ერთ-ერთი мама რა რეალურად რა, მართლაც უზარმაზარი შრომა გაწია და ადამიანი რომელიც ამ რომის ისტორიით აიღო ნობელის პრემია. რაც ასევე ძალიან დიდი გამონაკლისია. ძალიან კარგი ლიტერატურული ნაშრომია რეალურად, არამხოლოდ ისტორიულია, რადგან ლიტერატურული ნაშრომიც არის. კი, შესანიშნავი ტიგნია ნამდვილად. ასევე მის გარდა თუნდაც აღნიშნავდი ჰანს დელბრუკს. ჰანს დელბრუკი არის სამხედრო ისტორიის ფუძემდებელი რეალურად. რომელიც სხვაშორის შეშემაყარე. და რომელიც ასევე არის პრუსიელი, ან პრუსიის არმიაში თვითონაც მსახურია. საფრანგეთთან ომშიც მონაწილეობდა, როგორც ცნობილია, იყო ბერლინის უნივერსიტეტის პროფესორი და სხვა შორის იყო კავკასიის და საქართველოს შემსწავლელი გარკვეული კომისიის წევრიც. დავით ცოცხლის ბოლო წლებში ასაკშირო იყო უკვე შესული. მასე ჩამოყალიბდა გერმანიაში მსგავსი სამეცნიერო საზოგადოება. ასევე სხვა განსაკუთრებით ტექნიკურ მეცნიერებებშიც გერმანელები მოწინავეები არიან, ვითარდებიან, ინდუსტრია აქვთ უმაღლეს დონეზე აყვანილი, ყველა დონეზე ქვანახშირის მოპოვება იქნება, ნავთობი, ეს კინიგზების გაყვანა, საქალაქო ცხოვრების განვითარება, საერთოდ ევროპაში ყველაფერში დომინირებენ ფაქტობრივად ამაში. მაგრამ აი პირველ მსოფლიო ომში, რამწადებია პირველ მსოფლიო ომი, მოდი ეს თქვა, ხო, რამწადებია პირველ მსოფლიო ომი. Ну, სამხედროების დომინაცია, ალბათ შეიძლება ითქვას, ну, ეს გასაკვირი არ არის გამოდინარე იქიდან, რომ პრუსიამ გაერთიანა გერმანია და პრუსია რეალურად იყო სამხედრო მეომარი სახელმწიფო იყო. პირველი მსოფლიო ომის მსვლელობისას სამხედროებმა მოიპოვეს კონტროლი რეალურად საგარეო პოლიტიკაზე და ის ფაქტი, რომ მე ყველა ცდელობა შუამავლობის ომის დროს, ეხო უამრავი შუამავლობის ცდელობა იყო, რომ მოერიგებინა ეს მეომარი მხარეები. იმიტომ რომ არავის არ მოსწონდა პირველი მსოფლიო ომი, რომელიც ნუ რაღაც გაგებით შეიძლება ითქვას იყო სამოქალაქო ომი ევროპაში. იმიტომ მაშინ ევროპა იმდენად იყო ინტეგრირებული, რომ ნუ კატასტროფა იყო, ტრაგედია იყო ეს ომი და რომის პაპიც გამოდიოდა შუამავლობის ცდელობებით, მაგრამ ყოველთვის ეს ცდელობები საბოლოო ჯამში ალბათ იშლებოდა პირველ რიგში, იმიტომ რომ გერმანელი სამხედროები მიდიოდნენ წინააღმდეგ, იმიტომ რომ მათ სურდათ რომ შეენარჩუნებინათ ეს დაპყრობები, რომელიც გერმანიას ჰქონდა ომის პირველივე დღეებში, როცა ბელგიის ტერიტორია დაიკავეს, იქ საფრანგეთის ტერიტორია დაიკავეს და ასე შემდეგ და ოღონდ მე შეუძლებელი შეძლეს თითქმის გერმანელებმა ომის ბოლოსკენ, როგორც ცნობილია, მათ რეალურად დაშალეს რუსეთის იმპერია. ლენინი შეაგზავნეს იმპერიაში, ლენინმა მოახდინა ბოლშევიკური გაატრიალება და მე რელინთან გააფორმეს გერმანელებმა ლენინი იზოლებით, აიზოლეს ლენინი, რომ მოეწერათ ბოლშევიკებს ხელი მე დამამცირებელ ძალიან ძიმე შეთანხმებაზე, რომელიც იყო რუსეთის ისტორიაში ალბათ ყველაზე უფრო დამამცირებელი შეთანხმება, ბრესტის ზავი. და ბრესტის ზავის დამსახურებაც იყო ცხადია, რომ საქართველო გახდა დამოუკიდებელი. ანუ დამოუკიდებელი საქართველო მაშინდელი ეს არის, ნუ მოდი ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანწილად მაშინდელი გერმანიის
დამსახურება ესეც უნდა აღინიშნოს. ხო, რასაკვირველია, ბოლო-ბოლო ისიც არის აღსანიშნავია, რომ ოსმალეთი, რომელიც მოკავშირე იყო გერმანიისა და ამ დროს კავკასიის ფრონტზე აქტიურობდა, გერმანელები რეალურად იცავდნენ მაშინ ოსმალებისგან იმას კავკასიას, როცა საქართველოს ჩვენ მაშინ კი დაგვიწვის ოსმალები. დაგვიწვის მაშინ ძალიან ხო საინტერესო პერიოდია, თუნდაც გავიხსენოთ ის ისიც, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის დროშაც კი არის გამოძახილი, ხო, იმ დროინდელი გერმანიის იმპერიის ჰიმნიც ასევე. შესაბამისად, გერმანია ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის იმისა, რომ საქართველო მოახერხა მაშინ დამოუკიდებლობის მოპოვება და მიუხედავად იმისა, რომ სამი წელი იარსება იმ სახელმწიფომ, საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი კვალი დატოვა, თუნდაც იმ ერთიანი საქართველოს სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებაში. რო არ ყოფილიყო ეს სამწლიანი დამოუკიდებლობის პერიოდი, ალბათ ჩვენ დამოუკიდებლობის იდეა თითქმის არ გვექნებოდა, მე ვიტყოდი იმ დროს. მე მახსოვს 80-იან წლებში, ესე თქვა, როგორ როლს თამაშობდა ეს სამწლიანი რესპუბლიკა, პირველი რესპუბლიკის ხსონა, ესე თქვა, მეხსიერება ამხლა დიდ როლს თამაშობდა. კი, გერმანიამ ისე კი დაშალა რუსეთი და გამოთიშა ეს ომიდან, მაგრამ საბოლოოდ იქ უფრო დიდი ურჩხულის ჩამოყალიბება შეუწყო ხელი. აი, უბედურება ის არის, რომ მე თვითონ გაიაზრეს ეს ურჩხული უყალიბდებოდა და აპირებდნენ მე ბოლშევიკების დამხობას, მაგრამ ვერ მოასწრეს ომი წააგეს და ვეღარ მოესწრო სამბავი. ურჩული როგორც ცნობილია გადარჩა და მერე იქცა მართლა დიდ მონსტრად. და რომელმაც გერმანიას თვითონ მოუღო ბოლო შემდეგ მეორე მსოფლიო ომში. ეხა მოდის ეს საკესასაუბრო არ გადახდეთ ხო ჯერ? ხო, რა ხდება პირველი მსოფლიო ომის წაგების შემდეგ? ხო, აი მოდი რამდენი ეტაპი. პირველი, რა თქმა უნდა, ეს ვერსალის კონფერენცია, რომელზეც გერმანია საერთოდ არ მიიწვიეს და რომელშიც გერმანიას გამოუტანეს საშინელი განაჩენი, ნუ ტერიტორიები წართვეს და ადეს არანახული რეპარაცია თანამედროვე ეხლანდელი, მე მგონი, იმითი კურსით ეს არის, მე მგონი, 700 მილიარდი დოლარი თუ რაღაცა. ტრილიონს აღწევს რაღაცა. ამავე დროს იმპერია განადგურდა, მეორე რაიხი დაეცა საბოლოოდ. მეორე რაიხი დაეცა, რა თქმა უნდა. წაართვეს ყველაფერი, აუძალეს ფლოტის ყველა, ავიაციის ყველა და რაც თავარია კიდე მათთვისაც ძალიან ძიმე იყო, მათ დააბრალეს ომის დაწყება თავიდან ბოლომდე. რაც არ იყო ესე მარტი, არ იყო ბოლომდე მართალი ნამდვილად და ეს ძალიან განიცადეს გერმანელებმა. და ამას მერე მოყვა 1923 წელს იწყება რურის ოკუპაცია, როცა გერმანელები ელემენტარულად ვერ იხდიან არანორმალურად დიდ რეპარაციებს, ვერ იხდიან, იმიტომ რომ არ აქვთ ამის საშუალება და პირველად როცა გაისტუმრებენ პირველ ტრანშს ამ რეპარაციის, ამას მოყვება საშინელი დევალვაცია გერმანული მარკის და მერე ვარსაბობენ რა, ამობენ რომ ჯერ ვერ ვიხდით და ფრანგები ამის საპასუხოდ შედიან, იკავებენ რურის ტერიტორიას. რური არის გერმანიის ინდუსტრიულად ყველაზე იყო მაშინ მითუმეტეს გერმანიის ყველაზე მნიშვნელოვანი ოლქი ინდუსტრიულად. ფრანგები იკავებენ რურს, იწყება რურის ოკუპაცია და იწყება სრული კატასტროფა გერმანული ეკონომიკისთვის. იმდენად უფასურდება ლირა, რომ თუ არ ცდები მილიარდი ღირს ერთი რაჭერი, ერთი ისე თქვა თავი პური. იმდენად უფასურდება ლირაშვაში, ბოდიში, გერმანული მარკა. და ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი გამოცდა ალბათ გერმანელების ისტორიაში. კიდევ ერთი, მე ვიტყოდი, მსგავსი кошмарი, მსგავსი გაჭირება გერმანელებს ალბათ არ გაუვლიათ. შეიძლება ითქვას 30-წლიანი ომის შემდეგ, სხვა შორის კიდე გამორჩა ომის ბოლოს, პირველი მსოფლიო ომის ბოლოს, გრიპმა ყველაზე მეტად დაარტყა, თან გრიპი მაშინ გაჩნდა სწორედ. ეს სეზონური გრიპი რო არის, ხა ჩვენ რო ვიცრებით ყოველწელიწადს, მაშინ დაარტყა ყველაზე მეტად. ო, ესპანურ გრიპსაც უწოდებენ, უწოდებენ. ო, ესპანურს უწოდებენ, თუმცა ჩინურია, მე მგონი, ისიც სინამდვილეში. ყველაზე მაგრა დაარტყა გერმანელებს, იმიტომ რომ ომის გამო გერმანია შიმშილობდა თითქმის დიდი ნაწილი, დიდათო საჭმოსასმელი არ ქონდა, იმიტომ რომ გერმანია ბლოკადაში მოაქცია ინგლისმა. გერმანიას თავის გამოკვება უჭირდა და აი ამ შიმშილი დაუძლურებელ გერმანელებს დაერია გრიპი და მილიონი კაცი გარდაიცვალა ომის ბოლოსკენ. მხოლოდ ძირითადად გრიპი და შიმშილით. ნუ კიდევ ერთი მძიმე შოკი გერმანელებისთვის, კიდევ ერთი ესე თქვა მიზეზი, რის გამოც გერმანია იყო ძალიან, მოდი ესე თქვა, ბილად ნაწყენი იყო დაარჩენ ევროპაზე პირველი მსოფლიო ომის აგების შემდეგ. მერე ამას ემატება ეს რურის ოკუპაცია და რურის ოკუპაციის кошмарი ეკონომიკური, როცა კიდევ ერთხელ იწყება გერმანიაში შიმშილობა და ნუ მაშინ გერმანიას გაუმართლა და მე ვიტყოდი ევროპასაც გაუმართლა, მოევლინა მას უტყვიანესი დიპლომატი ბისმარკის შემდეგ, ალბათ ყველაზე კარგი გერმანული დიპლომატი გუსტავ შტრეზემანი, რომელიც იწყებს საფრანგეთთან მოლაპარაკებას და წდება მერე ეს ოკუპაცია ნელ-ნელა წდება და მე გერმანია უბრუნდება შვიდ ცხოვრებას. შტრეზემანი ამბობს, რომ გერმანია მზად არის აღიაროს თავისი ვალები, ოღონდ მოდი აი ეს ჩავაბაროთ არბიტრაჟს. ამერიკელები ერთვებიან საქმეში, გერმანიას ვალებს გადაუვადებენ, ესეთად მოხდება მისი რესტრუქტურიზაცია. რახან გერმანია ვალებს აღიარებს ამ რეპარაციას, რომელიც დაეკისრა. ამის სანაცვლოდ გერმანიაში შედის
ამერიკული ინვესტიციები გერმანია იღებს ამერიკისგან სესხებს და გერმანია მალე ეკონომიკურად დგება ფეხზე და არის შანსი რომ გერმანია გადარჩეს და ევროპაც გადარჩეს იმ кошмарს რაც მე მოხდა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მე ხდება უბედურება, ეს არის დიდი დეპრესია, რომელიც ანგრევს ეკონომიკას თელ თითქმის თელ სოფლიოში როგორც ცნობილია და განსაკუთრებით ძიმედ უთხამს გერმანიას, რომელსაც აქვს დიდი ვალები ამერიკის, რომელიც იმ პერიოდში ფეხზე დადგა სწორედ ამერიკული ინვესტიციები და კრედიტებით, და როცა ეს კრედიტები და ინვესტიციები ხრება და ამერიკა აქეთ უკვე ვალების დაბრუნებას თხოვს გერმანიას, გერმანიაში ხელახლა იწყება უკვე შიმშილი და უბედურება და აი ამ შიმშილის და უბედურების ფონზე მოდის სწორედ ხელისუფლების სათავეში ჰიტლერი. რო არა დიდ დეპრესია და აი ეს ხელახლა აგორებული უბედურება გერმანიაში გაჭირვება, ჰიტლერი ალბათ ვერ მოვიდა მე დარწმუნებული ვარ. კი არა, ამან რაღაცა გარკვეული რევანშიზმის გამოიწვია ხო გერმანიაში თან რა. ხო, მე რამდენი кошмари დაემართა გერმანიას. პირველი მსოფლიო ომის მერე. ხო, ამიტომ ეს ოკუპაციის кошмари მერე დიდი დეპრესიის. ხო, ძალიან საწუთავი სახელმწიფო იყო ეს ვაიმარის რესპუბლიკა, რაც უწოდებენ ხოლმე. ხო და თან არც ერთი ხა შტრეზემანის გარდა რეალურად ნორმალური მართველი მათ არ ყოლიათ და ну დაიღალა ხალხი გერმანელებს დაიღალნენ ეხა რამდენიმე მოეთმინათ და ბოლოს და ბოლოს მოვიდა ჰიტლერი და თქვა რომ მე დავამთავრებ ამას ყველაფერს მე დავამთავრებ დამცირება სულოშის გერმანელი ხალხი იმყოფება პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ну მას აძლევს ხალხი მას მართალია მას არ მიუღია არასოდეს მოსახლეობის ნახევარ ხმების ნახევარზე მეტი არ მიუღია არასოდეს მაგრამ ყველაზე მეტი ფაქტია რომ მიიღო მისმა პარტია სხვა პარტიებზე მეტი კი მიიღო და ჰიტლერის წარმატების ერთ-ერთი საიდუმლო არის ის მარტივი ფაქტი რომ ის იყო აბსოლუტურად გუწრფელი როცა ხალხზე უბნებოდა რომ ეს გერმანია უსამართლოდ დაამცირეს და გერმანია ამიტომაც დაიბრუნოს თავისი ადგილი. აბსოლუტურად გუწრფელი იყო, თორე ეხლა ისე ეს ამდენ ადამიანს ესე თქვა ვერ აიყოლიებდა, ხო ცხადია. ხო, რასაკვირველია. იქ საინტერესო არის ისიც, რომ ეს ნაცისტური იდეოლოგია რამდენად სიმახინჯედ იქცა რა. ფაქტორად ეს იყო ის, რაც გერმანიაში ხდებოდა, იმაზე რეაქცია იქცა, აი უყიდურეს რადიკალურ სიმახინჯედ. ხო, აი მოდი ახლა გავჩერდეთ. აი რო თქვი რომ ფიხტე დაიწყო ესე თქვა გერმანელების ქება დიდება მაშინ რაც ნაპოლეონმა დაამარცხა თავის დროზე პრუსია 1806 წელს და როცა მერე ხა პრუსია მაგდობა გვერდს მალე გაოფხიზდა იმიტომ რომ ნაპოლეონი მალე დაამარცხა და შესაბამისად მაინდამაინ შორს არ წასულა მანდა იმ პერიოდში გერმანელი ხალხის ქება დიდება მერე რა ხდება მეორე რაიხის დროს ოსა გერმანია აღწევს უზარმაზარ წარმატებებს მეორე რაიხის დროს ძალიან ბევრ გერმანელს თავში უვარდებს წარმატება მათ შორის თავში უვარდება ისეთ გამორჩეულად კარგ გერმანელებს, როგორც იყო მაგალითად თომას მანი, ხო. ისიც კი ამბობს, რომ გერმანელები ძალიან მაგრები ვარ. გერმანელებს გამოუჩნდება ძალიან ბევრი თაყვანისმლები, არა მხოლოდ გერმანელებში, რომლებიც საუბრობენ, რომ გერმანელები გამორჩეული ხალხია, გამორჩეული რასაა და ასე შემდეგ და როცა მე გერმანია მარცხდება პირველ მსოფლიო ომში, აი ამ დამარცხების кошмарისგან და შოკისგან რა რაღაცნაირად ისე ვთქვათ, ამ ყველაფერზე რომ რაღაცნაირად ეს განეიტრალონ ეს უბედურება, შოკი რომელშიც არიან ჩდება ახალი თეორია ნაციზმის რომ ჩვენ დამარცხება პირველ მსოფლიო ომში ეს იყო მარქსისტების და ებრაელების ბრალი რომ გერმანელ ხალხს უქმნიან საფრთხეს პირველ რიგში ებრაელები გერმანელი ხალხი ეს არიან არიელები ვინც არიან ღმერთის რჩეული ხალხი ვინც რეალურად გაუძღვენ წინ კაცობრიობას რომ კაცობრიობა წაიყვანო ნათელი მომავლისკენ მაგრამ არიელებს ვინ უშლიან ხელს ებრაელები და სხვა ვიღაცა გადაგوارებული ერები და ასე შემდეგ ხო და ეს სიგიჟე აბსოლუტურად ამ სიგიჟის ჯეროდათ, ხო? ამის ჯეროდათ. იმიტომ რომ ვიღაცა ხომ დააბრალო შენი წარმომადგენლობა. და ეხა ებრაელებს ჰქონდათ ესე თქვა ეს ბჭალებში თქვა პრივილეგია რომ რამე უბედურება რო ხდებოდა ხოლმე მათ აბრალებდნენ. ჭირი რო გაჩნდა ევროპაში ებრაელებს დააბრალეს. მონღოლები რო შეესინდნენ ევროპას ებრაელებს დააბრალეს. გერმანიამ წააგო მომი ვის დააბრალო? ებრაელებს უნდა დააბრალო, ხო? და დაამარტივი იყო, ხო? დააბრალეს სხვას. თან ამისი რაც ცუდია გუცრელად ჯეროდა ძალიან ბევრს მას შორი ჰიტლერსაც გუცრელად ჯეროდა ძალიან საინტერესო რომ ჰიტლერი რასაც წერს თავის მაინ კამში ეს ყველაფერი მან არამხოლოდ თავიდან გვონდა გუცრელად თქო რასაც ფიქრობდა არამედ მე ყველაფერი შეასრულა კიდევაც მაინ კამში რა წერია ავსტრია უნდა შემოვიერთო საფრანგეთი უნდა დაამარცხო იმიტომ რომ ეს გერმანიისთვის არის ისტორიული მეტოქე და მისი დამარცხების გარეშე არაფერი არ გამოვა და რუსეთში უნდა ავითვისო ლებენსრაუმი ანუ რაღაცა არსებობს სივრცე აბსოლუტურად ერთ-ერთი მიყვოდა ყველაფერს. ძალიან საინტერესოა. იქაც გულწრფელი იყო მაინ კამშიც. მაგრამ მაინ კამში რატომაც სერიოზულად არავინ არ მიიყო.
ეს მაინკამპიც ესეთი თემაა, ჩვენთან რომ რაღაცა მაგისის გამოცემული რო რაღაც ამდენმე გვერდიანი მაინკამპი და ხო, როგორიათ რომ ეგ არის მაინკამპი რა, სრული ვერსია. ისე გერმანიაში როგორც ვთქვი, ბოლო წლებში გამოვიდა ძალიან დიდი ხნის შემდეგ მაინკამპის სრული ვერსია, მაგრამ ეს წიგნიაც მაინკამპია სამი იმხელა, იმიტომ რომ ის ორი იმხელა კომენტარები აქვს. კომენტარები, ხო, ესე არ შეიძლება. ხო, კომენტარები რო ესე არ შეიძლება, არასდროს ამბობს. ხო, შეესაბამისად, მაინკამპი მე იქცა უცნობილი ყველა გერმანელის ოჯახში უნდა ყოფილიყო ერთი მაინკამპი მაინც და სხვა შორის ძალიან საინტერესოა, ხა ოფიციალურად ბრძოლა არ გამოუცხადები მართლაა ჰიტლერის ბიბლიისთვის, მაგრამ ბიბლია არ გამოდიოდა საერთოდ იმ პერიოდში გერმანიაში და არც არის გასაკვირი ბიბლია ვიზი ებრაელებზე, ხო, ძველი ახმა თუმეტეს ხო ებრაელებზეა და ეხლა რა შეირდებოდა ჰიტლერს, ეხლა ძველი ახმა ძინი ებრაელ ხალხს რეალურად. ხო, აი ხო თვითონ მეორე მსოფლიო ომში აი ეხა დღეს დღევანდელი სიტუაცია ზოგს ახსენებს ხოლმე, აი რუსეთთან მიმართებაში ახსენებს ხოლმე აი იმას, როდესაც ჰიტლერი ნენელა კლაპავს ტერიტორიებს, იქ ჩეხოსლოვაკია, იქ ავსტრიის ანშლუსი, ქრას გარკვეულწეთ რა მას აღწევს და აი უთმობენ ხო ევროპელები, ის მთავარი ძალები ევროპაში, ბრიტანეთი, საფრანგეთი, ამაში უშუალოდ არ არიან ესე ჩართულები. მიუნხენის კონფერენცია, რომელიც გამართა, რომელზეც შენ ახლა ხან ფილმი ნახე ხო, რომ ძალიან ცუდი შტაბეშტილება რო დატოვა. შეიძლება ისე რა დატოვა ცუდი შტაბეშტილება პოლიტიკურთული მარაზმის გამო, იმიტომ რომ უცებ რომ დავინახე 30-იანი წლების ბრიტანელი დიპლომატი, რომელიც ატომღაც ამოშთა თან შავკანიანი, ნუ ხა კარგი საზღვარია ყველაფერს, ხო? ეხლა დაახლოებით იგივეა თეთრი ოტელო რო თეთრი გახდეს, ხო? იმიტომ რომ აი თეთრებს არ ეცდინოთ. აი დაახლოებით ეგეც ისულელია, ხო და თორე. და ხო ფილმში ძალიან საინტერესო, თუ გინდა რო თუ გვაქვს ვიტყვია. ამ ფილმში არის ცდელობა რომ გამოიყვანონ ჩემბერლენი, ცოტა ასე თქვა, უფრო შორს მწრეტელად, ვიდრე სინამდვილეში იყო. და რო ჩემბერლენი ბოლოსკენ ამბობს რომ აი მე რო გავაფორმე ეხლა გერმანიასთან სამშვიდობო შეთანხმება, რომ დაარღვევს, მე რე ყველა გამოფხიზდება და ამერიკელებს გამოფხიზდებიან, რაც სინამდვილეში ესე არ იყო ნამდვილად რა, ასე რომ მოკლედ ეს ფილმი შეიძლება სანახავია, მაგრამ სერიოზულად არ უნდა მივიღოთ, მე ვასვითხოთ. ხო, ასე თუმცა ვთქვათ, მიუნხენის კონფერენციაზე რა გადაწყდა მიუნხენის კონფერენციაზე, რატო ხდება დღევანდელ სიტუაციასთან შედარებაც, აი მიუნხენის კონფერენციისა? არასწორია ჩემი აზრით, ანალოგიები ისტორიული ყოველთვის მეტნაკლებად არაზუსტია ხოლმე. ხა მიუნხენის კონფერენცია სამარცხინო იმდო მიყარო ჩეხოსლოვაკიასთან, რომელიც რეალურად ხონჩით მიართვეს მაშინ გერმანიას, ჩეხოსლოვაკიასთან ქონდა საფრანგეთს ალიანსი ჩაუვლები, რა საფრანგეთი ვალდებული იყო ჩეხოსლოვაკია დაეცვა და პლუს ამას საფრანგეთთან ინგლისი ქონდა რაღაც ურთიერთდახმარების შეთანხმებას ავითხმე, ლაიტი ისეთი როგორც ინგლისელებს უყვართ. მაგრამ ამის მიუხედავად ჩეხოსლოვაკიას უთხრეს რომ ვერ დაგიცავდა, ჩააბარა ექშენი ტერიტორია გერმანიას, გინდა თუ არ გინდა უნდა ჩააბარო და ჩააბარებინეს გერმანიას ეს სუდეტლანდი, ტერიტორია რომელიც დასახლებული იყო გერმანელებით ძირითადად, იმიტომ რომ ეს იყო ავსტრიის იმპერიის ყოფილი ტერიტორია იყო. და ამის მეტად კიდე კომიკური, ტრაგიკომიკული იყო ის, რომ ჩეხოსლოვაკიას შეპირდნენ, რომ დაარჩენენ და დარჩა, ესე იგი ჩეხოსლოვაკია სუდეტლანდიის გარეშე, ამის ტერიტორიულ გარანტიას, ტერიტორიული მთლიანობის გარანტიას გაძლებდო ჩვენ ინგლისელები და ფრანგებიო. და მე როცა ჰიტლერის მახინაციით და ჩაგონებებით ჩეხოსლოვაკიას გამოიყო სლოვაკია და ჰიტლერონერ გადაყლაბა და დაარჩენენ და დარჩა ბოჰემია გადაყლაბა პრევანდელი ჩეხეთი, ინგლისელებ ფრანგებს რომელთაც ქონათ ვალდებულება რომ დაეცვათ ჩეხოსლოვაკია, თქვენს რომ აღარ გვაქვს ვალდებულება, იმიტომ რომ სლოვაკია გამოიყო ჩეხოსლოვაკიას და შესაბამისად ის სახელმწიფო აღარ არსებობს, რომელსაც ჩვენ გარანტია მივეცით. ანუ ხა ისაც ხდება უკრაინასთან მიმართებაში, ნუ საკმაოდ შორს არის, იმიტომ რომ ხა უკრაინასთან ალიანსი არა გაფორმებული არც ამერიკას და არც არავის რეალურად, ხო? კი მართალია იყო ბუდაპეშტის მემორანდუმი 2014 წლის, მაგრამ მემორანდუმმა რეალურად შეიძლება ითქვას რომ ძალა დაკარგა 2014 წელსვე, როცა პირიმი წაართო რუსეთმა უკრაინას და ამაზე რეაქცია არავინ არ გააკეთა. და პლუს ამას ეს მემორანდუმი იყო და არა რაღაც სრულფასოვანი ესე თქვა ალიანსი არის ომხრივი ხელშეკრულება სახელმწიფოებს შორის. ამაში ეს აქვს. ამიტომაც ეხა ფადესე მარტივად შედარება არ შეიძლება, თუმცა ის ანალოგია რომ როგორც გერმანია გაბრაზებული იყო პირველ მსოფლიო ომში დამარცხების შემდეგ და მერე ცდილობდა თავისი იმპერიის აღდგენას და ტერიტორიების დაბრუნებას, ასე რომ იქცევა რუსეთი, რა თქმა უნდა, აქ ანალოგია საკმაოდ სწორი და ზუსტია, მე ვიტყოდი. და სხვა შორის ტერმინოლოგიას, რომელსაც იყენებენ რუსეთში ბოლო 20 წელია იყენებენ, მაგალითად სტაიომ სკალიენ, ანუ დგებით და ჩოქილები დგებით, ამ ტექსტებს სხვა შორის გერმანიაშიც იმეორებდნენ 30-იან წლებში. რაღაცეებში ერთმანეთს გავს ძალიან.
აი რაც შეეხება თვითონ მეორე მსოფლიო ომს, გერმანია ამ ომში რეალურად პირველ მსოფლიო ომის ომთან არის გარკვეული ანალოგია, ამ თვალსაზრისით რომ UNI-ი ძიმე მარცხი იწვნია, მაგრამ ამჯერად ამ ომის მასშტაბები ამ შემთხვევაში სამხედრო ძალების რაოდენობა, დანაკარგი სამოქალაქო საზოგადოებაში, ყველაფერში იყო გაცილებით მეტი, ხო, ვიდრე პირველ მსოფლიო ომში, იმიტომ რომ გაცილებით მძიმე. ხო, გაცილებით მძიმე, იმიტომ განვითარებულიც არის უფრო მეტად, იმიტომ პირველ მსოფლიო ომი იყო სამხედრო საქმის ისტორიაში ერთ-ერთი გარდამტეხი მომენტი. პირველ მსოფლიო ომით მთავრდება ის ომების ეპოქა, რომელიც დაიწყო 18 საუკუნეში ნაპოლეონის ომებით გაგრძელდა, შემდეგ ამერიკის სამოქალაქო ომი და ყირიმი და ასე შემდეგ და აი ახალ ეტაპზე გადა და სამხედრო საქმე, რასაც ეწოდება თანამედროვე სამხედრო საქმე. კი, თან უნდა ვიწყებთ, გერმანიის ტერიტორიაზე პირველ მსოფლიო ომი პრაქტიკულად არ ყოფილა. ხო, და ამჯერად კი ძალიან მეორე მსოფლიო ომში რა მოხდა, ესე იგი მოკავშირე დასავლელი მოკავშირეებმა ბრიტანეთმა და ამერიკამ გაასწორეს მიწასთან დასავლეთ გერმანია, ქალაქები და მათ შორის განსაკუთრებით გაუმართლებელი და ბარბაროსული იყო დრეზდენის დაბომბვა, რომელიც რომელსაც ადგილი ჰქონდა ომის დასრულებისკენ უკვე რაღაც მარტში 55 წლის და გაუგებარია რა უცნობობა იყო დრეზდენის დაბომბვის. ეს იყო ისეთი кошмари, რომელზეც საკმაოდ დიდხანს ამერიკაშიც კი დემოკრატიულ სახელმწიფოში არ საუბრობდნენ და მხოლოდ ან მხოლოდ მას შემდეგ რაც კურტ ვონეგუტმა ძალიან კარგმა ამერიკელმა მწერალმა დაწერა ამაზე წიგნი და ვონეგუტი სხვა შორის ომობდა ამ ომში იყო და დრეზდენში იყო იმ დროს დაბომბვის დროს დაწერა ეს წიგნი, მხოლოდ ან მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყეს საუბარი იმაზე, თუ აი რა მოხდა დრეზდენში და რატომ დაბომბეს და დღემდე ბოლომდე მე ვერ გავიგე დღემდე ვინ იღებს თავის თავზე პასუხისგებლობას, ინგლისელები თუ ამერიკელები ამის გამო. ხო, ეხლა რა ხნეს რუსებმა, რომლებიც შევიდნენ აღმოსავლეთ გერმანიაში, აღმოსავლეთ ხრიდან შევიდნენ, ეხლა რა ხნეს რუსებმა, ნუ ეს ხო საერთოდ кошмарის თემაა. გაუპატიურეს ყველა ქალი, ვინც კი დაინახეს და რამდენჯერმე არ დარჩათ არავინც, თუ ხელიდან არავინ აფერ გაუშვეს, გაზიდეს აბსოლუტურად ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი გაზიდეს. არ სახლიდებიდან ჩამოხსნეს, სახლიდან ხსნიდნენ, რა ვიცი, საათებსნი, ყველაფერსნი. ყველაფერი გაიტანეს თავიდან ბოლომდე. ნუ ქართლები დაშალეს, გაიტანეს. ნუ გერმანია გაძარცვეს თავიდან ბოლომდე. ნუ გერმანია გადაარჩინა, მე ვიტყოდი იმ პერიოდში გადაარჩინა რა, გადაარჩინა მარშალის გეგმა, მე უკვე ეს უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე. თორე რა დაძგებოდა ფეხზე ძალიან რთული საქმე. ხო, ეს მესამე რაიხი, ანუ ნაცისტური გერმანია რეალურად ჰიტლერმა მთელი თავისი სიმბოლიკით აღჭურვა ისე, რომ რაღაცა იმპერიული ისე კლავინდებურად აღუდგინა, ხო, გერმანიას არტივი და ასე შემდეგ. ხო, არტივი აიღო ბეზებში პირველი ისა მეორე რაიხის სიმბოლიკასაც იყენებდა, პირველისაც რომის იმპერიისაც და რეალურად დაიწყო ეს ორი და აი ხელისაწერა ეს ხელისაწერით მისალმებ ხო რომეული რომაული ავე მისალმება იყო რეალურად ეს ისოგონია რომ ამათო მოიგონეს იამდეში რომაელების იყო, თუმცა ეგრო დღეს გააკეთო მისალმება შეიძლება დაგაპატიმროს ვინ გაარჩევს რომის ათნაცისტების? ხო, ნაცისტებისა მახსოვს თო ფეგბურთელები ციხეში დაუგდეთ ან ფეგბურთან მოუკვეთიათ ამის გამო. ის გაკეთდა თო პირველ რიგში მაინც ნაცისტებზე მიუთითებს ეს მისალმება დღეს ვიდრე ძველ რომზე. აი გერმანიამ სასტიკი მარცხი იწვნია მეორე მსოფლიო ომში, ძალიან დაზარალდა, უამრავი მილიონი მოსახლეობა დაიხოცა, მაგრამ აი ომის შემდეგ ვიცით რომ თან რა მოხდა, ხო, გაიყო ქვეყანა ორ ნაწილად რეალურად, რომელიც დასავლეთ და აღმოსავლეთ გერმანიათ, რომელიც დასავლეთზე შოულებრებ ევროპული სახელმწიფოების ცვლდებოდა გავლენა, ხოლო აღმოსავლეთზე იყო საბჭოთა გავლენა და რეალურად შეიქმნა რკინის ფარდა, რომელმაც გერმანია თითქმის მთელი საუკუნის მანძილზე გაყო გახლიჩა შუაზე, ხო? როგორ მოახერხა გერმანიამ კლავიდებურად ფორმაში ჩადგომა, აი ამ ძალიან კატასტროფული ფაქტორი, პირველი მსოფლიო ომის კატასტროფა, სასტიკი მარცხი, უამრავი სხერფული, ქვეყანა მოსპობილი, განადგურებული, ამხელა რეპარაციების გადახდა. მერე მეორე მსოფლიო ომში იმაზე უარესი კი სიტუაცია კიდევ და აქედან მაინც გერმანია ძრება ამ სიტუაციიდან რეალურად და რასისტულ განცხადებაში ჩამოგვართვან, მაგრამ ნუ როგორ ჩანს, რაღაცაში მართლა მაგარი ხალხია რა ფაქტი. კი, ნამდვილად და აი როგორ შეიძლება რა იყო ამ წარმატების კლავინდებურად მიზეზი, როგორ მოახერხეს გერმანელებმა რომ დაბრუნებულიყვნენ ევროპაში? მე ვიტყოდი, თქვათ, შევესწები ხა ეს რა, უფრო რაციონალურად დახსნა, ვიდრე ის რომ მაგარი ხალხია. ამ ხალხს ესეთი რაღაცებია გამოვლენა ნანახი, რომ მათში როგორ ჩანს, ამან გააძლიერა ძალიან თვითორგანიზაციის უნარი. რომის იმპერიასთან ნაუმრები არიან თავის დროზე, რომის იმპერია დაამარცხეს, მე 20-წლიანი ომი გამოიარეს გერმანია, ამბები რაღაცა გამოიარეს როგორ ჩანს და ეს ამან ჩამოყალიბა მათში დისციპლინა ძალიან მაღალ დონეზე. აი დისციპლინა ძალიან მნიშვნელოვანია.
იმიტომ რომ ეხლა სრულყოფილი არავინ არის და გერმანელებსაც თავიანთ რაღაც დაკლოვანები აქვს, ეხლა მე ძალიან არ მომწონს მაგალითად გერმანული ბიუროკრატია. Ну, მაგრამ საბოლოოში ალბათ ჯობია რომ კონდეს საშინელი ბიუროკრატია და მაგარი სახელმწიფო, ვიდრე არ კონდეს ბიუროკრატია და არ სახელმწიფო არ გიوارგოდეს, ხო? ხო, ძალიან რამდენიმე ძლიერი პოლიტიკური ფიგურა ყავდა, თქო, ამ პერიოდში განსაკუთრებით და ადენაუერი გამოირჩევა. აი, ხო, აი ძალიან საინტერესოა. მე მგონი ცუდი კანცლერი მათ ცივი უმის დროს თითქმის არ ყოლია. ძალიან კარგი იყო ადენაუერი, კოვლიც ძალიან სერიოზული იყო ბოლოსკენ უკვე 80-იან წლებში, როგორც ცნობილია და ვილი ბრანტიც, გაგოსცანოთ ახლა, რომელმაც შემოატრიალა გერმანიის საგარეო პოლიტიკა, მაგრამ აღმოჩნდა რომ სწორი იყო შემოატრიალება, იმიტომ რომ მიხვდა რომ რაღაც დონეზე საჭირო იყო ურთიერთობის დალაგება აღმოსავლეთით, რუსეთთან და აღმოსავლეთ გერმანიასთან, ხო? საჭირო იყო ეს, როგორც გაირკვა და არაფერი არ წაუგია ამით გერმანიას, როგორც მე გაირკვა შო უფრო ძველოდიან პერსპექტივაში. ყველა გამორჩეული იყავდათ მე მგონი კანცლერი მაშინ. ახლაც შეიძლება ითქვას, ეხლა ნახოთ ეხანდელი კანცლერი რას იზამს. შროდერის გამოკლებით ყველა კანცლერი სერიოზული იყო ალბათ შეიძლება ითქვას. შროდერი მანდ ამაის პრინციპული ადამიანი არ გამოდგა როგორც ცნობილია, მაგრამ ნუ მერკელი ძალიან სერიოზული ფიგურა იყო ცხადია. ეს არის, მე ვიტყოდი, გერმანია ეს არის ფენომენი. ეს არის ერი, რომელსაც გამოვლილი აქვს ძალიან ბევრი ძიმე გამოცდა და მე მგონი ამის წყალობით არის რომ გერმანია ეხლაც რჩება გერმანიად. სუფლიოში გავლენით რო ავიღოთ, ну მეოთხე შეიძლება ვერა, მაგრამ აა შეიძლება მეოთხე სახელმწიფოა გავლენით, იმიტომ რომ უყურე ხა ევროპაში ამინც ვიქმნის გერმანია. ევროპის გარეთ ვინ არის ხა? ჩინეთი, რუსეთი, ამერიკა, ხო? და მე რო ხალხს მე ინდოეთი ისე გავლენილი მე მგონი მაინც არის. მე მგონი გერმანია მეოთხე სახელმწიფოა ხა რო ავიღო ჩვენ საბოლოო ჩამში ევროპაში, სოფლიოში და ხა როცა ამ ხელად მონსტრები ყავს გერმანია, ამერიკის, რუსეთის და ჩინეთის სახით. მეოთხე რომ ხარ უკვე მიღწევა რა. თან ეკონომიკურად ევროპაში ალბათ მაინც მოწინავია, ხო დღეს? არა, ყველა პარამეტრით და თქო უნდა მოწინავეა და ჩვენ უყურებთ რომ ახლა რეალურად ეკონომიკური ექსპანსიით უკვე ექცევა მათი, მოდის ეთქვა ეკონომიკური გავლენის ქვეშ ექცევა ძალიან ბევრი სახელმწიფო, მათ შორის პოლონეთი ექცევა მათი ეკონომიკური გავლენის ქვეშ. რაც სერიოზული თემაა, პოლონეთი ახალ სახელმწიფოა, ხო, 40 მილიონიანი და რაც არქნეს, რაც ვერ მოიფიქრეს რომ ექნა პირველი მსოფლიო ომის წინ, შეიძლება ახლა მიაღწიონ რომ ეკონომიკური გაძლიერებით და ექსპანსიით, ნუ პოზიციები გაიმყარონ და ფორმალურად გახდნენ, არაფორმალურად იქცნენ ევროპის ლიდერებად. ახლა ევროპის ლიდერობა პრინციპში იქცნება კიდევაც უკვე ევროპის ლიდერებად, ხო, რეალურად, ხო. აი დღევანდელ იმაზე რა სიტყოდი რა ქვია პოლიტიკაზე გერმანიისა, რა კლავიდებურად აი რაღაც ისე ჩანს თითქოს გარედან რომ აი რუსეთთან იმის გამო აკრიტიკებენ რა. ეს ხო ახლა წარმოიდგინე, ახლა შენ ხარ ამხელა ქვეყანა, ამხელა ამბიციებით ამდენს მიაღწიე, გულისხმობ მესამე რაიხს. შემოვიდა რუსი, გაასწორა მიწასთან ყველაფერი, სადაც კი ისე თქვა, ხელი მიუწვდა, გაოპატიურა ქალები 100ჯერ თითო და ანგლია ყველაფერი გაზიდა რუსეთში და დაგიბარო თუ საჭიროა კიდევ მოვალ. ხო და ამხელა ხა ტრამვის მერე საიდანაც ხა ერთი საუკუნეც არ არის გასული. კი, აი მეც მაგას აღნიშნავ ხოლმე, რომ კომპლექსი აქვს გერმანიას დღესაც ძალიან დიდი. ახტე და უთხრა რომ აუ შენ უკრაინას თავი დაანებეთ, თორემ ვიუმებ შენთან ხო, გამურიცხულია რეალურად. ჩვენ გავისწრებთ ხა ჩეხებმა, ჩეხებმა ის ტრამა რომელიც მიიღეს 30-წლიანი ომის დროს, ისინი ხო დღემდე ვერ გამოთავისუფლდნენ იმ ტრამვიდან, ხო როდის იყო ეს 17 საუკუნეში? ჩეხები იმ ტრამვიდან დღემდე ვერ გამოვიდნენ და გერმანელებს ატომ თხოვთ რომ ეხა რუსეთს დაუპირისპირდეს ეს ღია დაშკარად, როცა ასეთი რაღაცა აქვს გამოვლილი. ხო, გასაგებია, ეს კომპლექს აჩენს აშკარად. ეს კომპლექს აჩენს. არა, გასაგებია ეს კომპლექსი, რომელიც მათ აქვს რუსეთის მიმართ. ასევე ის გერმანიის ის იმპერიული წარსულის მიმართაც აქვს გარკვეული კომპლექსები ამის გამო რა რეალურად. არა, თან ხო, თან პლუს ამას ეხლა რაც ნიუმბერგში რაც მთელი გერმანიერი შეარცხინეს, იმის მერე უჭერთ, ხო, ეხლა აქტიური ესე თქვა საგარეო პოლიტიკის გატარება მე მგონი დღემდე რჩვენია შეიძლება ითქვას. ხო, თუმცა მთელი ერი გაასამართლეს შეიძლება ითქვას. კი. აი ძალიან საინტერესო ფილმი არის ნიუმბერგის პროცესი და ამ ფილმში არის ახსენილი როგორ ასამართლებენ რაიხის მოსამართლეებს, ვინც ემსახურებოდა ჰიტლერის რეჟიმს. იქ ერთ-ერთ ეპიზოდში ადვოკატი ამ გერმანელი მოსამართლეების, ვინც მათ ინტერესებს იცავს, თვითონაც გერმანელი ცხადია, ამბობს რომ მთელი გერმანია სამართლდება აქ ამ ტრიბუნალზე. და ეს მოხდა, მთელი გერმანია გაასამართლეს რეალურად. ის ფაქტი რომ დღეს ახლა შე გერმანელს რო უთხრა რომ აი მაგალითად ელემენტარული რამე ჩვენთვის ხო ისტორიკოსებისთვის რომ მარტო ჰიტლერის ბრალი არ იყო მეორე მსოფლიო ომის დაწყება, გერმანელი გეტყვის რომ რას ლაპარაკობ, ჩემთან ეგ მეორჯერ აღარ თქვა. ეს კომპლექსითაა გამოწვეული, რომელიც ამ მთელი გასამართლების და უბედურების შემდეგ გერმანელებს დღემდე შეერჩათ ხო რაღაც დონეზე. ისე ჩვენ არ გვისაუბრია და არ შეხებივართ გერმანიის კოლონიურ პოლიტიკას, იმიტომ რომ ეს არ ქონდა ისეთი მასშტაბები, ხო, როგორც იყო
იგივე ფრანგების ან ბრიტანელების პირველი მსოფლიო ომის მერე თან მითუმეტეს დამთავრდა პირველი მსოფლიო ომის მერე და ჰიტლერს მანდა მაინც დიდი ინტერესები არ ჰქონია კოლონიებში სხვათა შორის ძალიან საინტერესოა ის ჭკვიანურად უდგებოდა ამ საკითხს შეიძლება ითქვას ის ამბობდა რომ გერმანელები არ არის ზღვაოსანი ხალხი განსხვავებით ინგლისელებისგან ჩვენ კოლონიები არ გვინდა სადღაც შორს ჩვენ გვინდა ტერიტორია აქვე ახლოს გერმანიასთან ახლოს აგერ ა როგორც იმერეთში თქვენ ანგეშევით რუსეთია გვერდით ანგეშევით უკრაინა გვერდით და იქ მინდა ტერიტორიებიო თუმცა მაშინ აფრიკაში ქონდათ გარკვეული პერიოდი მათ კოლონიები კი პირველ მსოფლიო ომამდე აფრიკაში ქონდათ ძირითადად ტერიტორიები რა თქმა უნდა რამდენიმე ის იყო ძირითადი საინტერესოა ბისმარკის პოლიტიკა ბისმარკი ერიდებოდა განდამაის კოლონიებს და როცა უგნებოდნენ მას გერმანელი ეს მოდი ისე თქვა კოლონისტები რომ ი აფრიკაში ტერიტორიები გვინდა. ბისმარკი ეუბნებოდა რომ ერთ სამით განახოთ მე აფრიკის რუკა მაქვს თქვენთვისო და გავუშვდა ევროპის რუკას და აჩვენებდა. რო ეკითხებოდა რომ რა აფრიკა ეს ხო ევროპის რუკაო? არა, არა, ეს აფრიკის რუკაო. უყურეთ რა შეასახმეო, აქეთ საფრანგეთი, იქით რუსეთიო. აი ეგარი ჩემი აფრიკის რუკაო. ანუ მე აქ იმდენი თავსატეხი მაქვს ევროპაში, რომ აფრიკისთვის არ ვცალი, ეუბნებოდა თავის ამბიციურ კოლონისტებს ბისმარკი. და ძალიან ჭკვიანური იყო და ამას აბსოლუტურად იმეორებს მე რეალურად ჰიტლერიც რომ არ ჩვენ შორს არ უნდა წავიდეთ გერმანელები ვართ ჩვენ არა ვართ ინგლისელები ჩვენ არაფერი გვესაქმება სადღაც შორს კოლონიებში ჩვენ სხვაოსანი ხალხი არა ვართ ხო აფრიკაში ხა რამდენიმე კოლონია რაღაც პერიოდი იარსება სხვადასხვა კამერუნის ხონდათ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში გერმანელების ხელში იყო ტოგოლენდი სხვადასხვა რაზე არ ვილაპარაკია საქართველოში ცხოვრობდა საკმაოდ სერიოზული გერმანული თემი რომელიც ჩამოსახავდა კი კი სათქმელია კი ხო იმპერატორ ალექსანდრე პირველის დროს რუსეთის იმპერატორის დროს ჩამოსახდა და მათ რაღაც თავისი კვალი დააჩნიეს მეგობრი საქართველოს. კი, შემორჩენილიც არის მათი სოფლებით ან მათი სახლები. მათი სოფლები თავის შრომის მოყარეობის დისციპლინით რაღაც აშკარად კვალი დაწოდა. ბოლო-ბოლო მათ შემოიტანეს ზოგიერთი ისეთი პროდუქტი, რომელიც მანამდე საქართველოში არ იცოდნენ. მაგალითად კარტოფილი, რომელიც გერმანული კულტურა იყო პერიოდში, შემოიდა სახელწოდებას კარტოფილი გერმანული სიტყვა. გერმანული, კი. შეძბამისად ჩანს საიდანაც არის ის დამკვიდრებული. ასევე როგორც ცნობილია ლუდის კულტურაც გერმანელებმა გარკვეულ წილად მიიღეს მასალა. კარტოფილმა გადაარჩინა მეორე მსოფლიო ომის მერე ძალიან ბევრი გერმანელი შიმშიოს. კი, ასე ფრიდრიხის საფლავზე რომ აწყობენ კარტოფილებს იქ. კი. გერმანიაში, ვისაც ნანახი. აი, გერმანიაში ძალიან ბავარიაში განსაკუთრებით სხვა შორის ბევრი კარტოფილის კეთება იციან და ეხლა თუ კითხავ რომ საიდან ეთქვი რომ ისე გვიჭირდა რომ კარტოფილის ფეტი რაფერი რო არისო კარტოფილისგან ბევრი კერძის გამზადება მოსა. კი, სადაშორის რესტორნების ქსელიც არის კარტოფილის კერძები კეთდება მარტო. ძალიან პოპულარულია გერმანიაში ბევრგან შეხვდებით და ზოგადად ეს კარტოფილის კულტურა აქვს გერმანელებს. სადაშორის ომიც იყო გერმან ავსტრიასა და პრუსიას შორის კარტოფილის მინდვრების ის ქვია, ომი ქვია. ხო და ნუ ეს კიდევ ერთხელ მოწმობს რომ რესურსები ძალიან ღარიბი ქვეყანაა. ამიტომაც იყო პირველ მსოფლიო ომის დროს შიმშილობდნენ რეალურად, იმიტომ რომ ძირითადად იმპორტზე ისდნენ, საჭმელი იმპორტირებული იყო დიდი ნაწილი ბევრი რაღაცა. და დღესაც ეხლა დღეს ისე არ უჭერთ, იმიტომ რომ როგორც ცნობილია მოხდა სოფლის მეურნეობაში რევოლუცია და ეხლა უკაცლებით მეტია საჭმელი სასმელი, აღარ ხართ ამოგდებული იმდენად მოსავალზე ესე მძიმე და ასე შემდეგ. მაშინ ძალიან უჭირდათ ამ ხრივ. ასევე ხო ლუდის კულტურაზეც შეგვიძლია თქვა საქართველოში ვეცელის ქარხანა რომელიც არსებობდა სწორედ აქედან დაიწყო რეალურად ნორმალი ლუდი რასაც ეწოდება ჩვეულებრივი კომერციული ლუდი რომელიც ევროპული იმით იხარჯებოდა ტექნოლოგიით სწორედ იყო გერმანელების პირველად საქართველოში ვეცელის ჩეხური გირჩევნია თუ გერმანული ისე გააჩნია სახეობას ორივე მიყვარს თუმცა მე გერმანულს ვანიჭებ უპირატესობას ბავარიულ სახეობებს ეს არის ბავარიული ახალგაზრდა პრინციპი ჩეხურთან ხორბლის გაუფილტრავი გერმანული ლუდი ასევე მიყვარს დოპელბოკები და ბოკების სახეობის ლუდები რომელიც ასევე ბავარიული კლასიკური სახეობებია თუმცა უნდა ითქვას რომ ჩეხეთშიც ლუდის კულტურის დანერგვაში გერმანელებს მიუძღვით უდიდესი წვლილი, იმიტომ რომ იოზეფ გროლი, რომელმაც პირველად მოხარშა პილსნერი, იყო გერმანელი, გერმანელი ტექნოლოგი იყო, რომელიც ჩეხეთში მიიწვიეს და სწორედ მისი ტექნოლოგიით მოიხარშა. ხო, ასე გერმანული ტექნოლოგია ესე იგი, ხო? შესაბამისად პილსნერი, რომელიც პზენი და მოდი სახელწოდება, მაინც პირველად გერმანელმა მოხარშა იქაც და შემდეგ იქაც. ჩეხეთში ხო იმპერიის ნაწილი იყო რეალურად, წმინდა რომის იმპერია. კი, ასევე ხო, რა თქმა უნდა, იქ ის ლუცახარშები, რომელიც ცნობილია ჩეხეთში, მათ შორის კრუშოვიც კი არის რუდოლფ იმპერატორ რუდოლფის დროს არის ცნობილი და არსებული ასე რომ მაინც გერმანული კულტურის ნაწილი არის ჩეხეთში თუმცა
ჩეხებმა უკვე თავიანთი მართულება და თავიანთი ის აირჩიეს მერე პილსნერი აქციეს თავიანთ ეგეწოდებულ კანიოკად. ხოლო გერმანიაში უფრო მრავალფეროვანი ისაც აქცენტი არის გაკეთებული სხვადასხვა სახეობაზე. ასევე გერმანია ცნობილია თავისი იმის ლუდის სიწმინდის კანონით, რომელსაც დღემდე იცავენ გერმანელები ძალიან ისე კაცრად, იმით რომ ალაო სვია და წყალი გამოიყენება ლუდის მოხარშვაში და ამის გამო შეთავაზეს ხშირად ხდებიან რაღაც დაცინვის მსხვერპლი ამერიკელი და ბელგიელი ლუდის ხარშველებს, რომლებიც 1000 რაღაცას იყენებენ და 1000-ნაირ მეთოდით ხარშავენ. გერმანელები მაინც რაღაც ტრადიციას მისდევენ თავიანთ. ხო, ბელგიური რაღაც რაც აკეთებენ ბელგიელებს, ლუდი აღარაა, თუმცა კარგია ისიც. ხო, გააჩნია იქ სახეობასაც, თუმცა მართლაც შეიძლება ვთქვა, რომ აი ეს რაღაც კლასიკურ ლუთან ასოცირდება და ლუდის გემოსთან, მაინც ჩეხეთი და გერმანია არის ამ თვალსაზრისით გამორჩეული. გერმანული და თანამედროვე გერმანიაზე ჩვენ პრინციპში თქვით ერთი ორი სიტყვით რა ადგილიც უჭირავთ და რატომ არ მონაწილეობს გერმანია უშუალოდ თანამედროვე პოლიტიკურ პროცესებში ისე აქტიურად როგორც მას ეკადრება რეალურად იმიტომ რომ ამ გავლენისა და ამ სიმდიდრის და ასე დიდი ეკონომიკის ქვეყანას ერთი შეხედვით ამ ხრევ ხმაც ამაღლებული უნდა კონდეს, თუმცა ისტორიული გამოცდილება აქ ძალიან დიდ როლს ასრულებს და აი ამიტომაც ამოფხომე რომ ისტორიის ცოდნა და გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის შემდგომ პროცესებზე საუკუნეების შემდეგაც კი შეიძლება ძალიან დიდი ზეგავლენის მქონე იყოს და აი ეს გერმანიის მაგალითით თუნდაც ძალიან კარგად მოწმობს ამას, მით უმეტეს რომ ეს არც ისე დიდი დრო არ არის ისტორიისათვის გასული პირველი და მეორე მსოფლიო ომებიდან დღემდე და დღემდე რა თქმა უნდა იგრძნობა ის გავლენა გერმანიაში. მიუხედავად ამისა, დღეს გერმანია არის უმდიდრესი, ძალიან წარმატებული სახელმწიფო ევროპაში, რომელშიც ძალიან ბევრი ემიგრანტი მიემგზავრება სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის საქართველოდან. არის განათლების ერთ-ერთი კერა, ასევე სტუდენტებისთვის ხელმისაწვდომი განათლებით, თანაც, რადგან გერმანულ უფასოდ არის თითქმის სწავლა, რაც ძალიან ბევრ სტუდენტს იზიდავს გერმანიაში. შესაბამისად, ეს ქვეყანა მაინც არის ევროპის ალბათ გული და ცენტრალური ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფო დღეს და ლიდერიც აი ამ სივრცისა ეკონომიკური თვალსაზრისით და დღემდე ალბათ და შემდგომ წლებშიც გერმანია არ დაკარგავს ალბათ ამ მმართველებას. თუმცა არ ვიცით როგორ განვითარდება ჯერ მოვლენები და რა შეიძლება ისტორიაში, იმიტომ ეს ძალიან ხო შეიძლება რაღაცა ის კონდეს პროგნოზი კონდეს, მაგრამ ზოგჯერ ძალიან უპრეცედენტო რაღაცები ხდება ხოლმე და არასდროს არ უნდა იყო მარტო შეიძლება ძალიან ჭკვიანური პროგნოზის იმედადაც კი. იმედია სანაცვლოდ პოდკასტს გამოდებ, მანამდე უმიარ დაიწყება. ხო, იმედია, იმიტომ რომ რაღაცა ისეა, ხო, ომის ზღვარზე ვართ ფაქტობრივად. იმედია არ იქნება საერთოდ. და იმედია არ იქნება, იმედია ნამდვილად არ იქნება. იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დამაზარალებელი ყველა მხარისათვის ამ შემთხვევაში, არ იქნება ამში გამარჯვებული, რა თქმა უნდა, ბოლო-ბოლო მართალი ეგ რაღაც პოლიტიკურ პროცესებში შეიძლება ერთი მხარე იქნება რუსეთი იქნება ამ შემთხვევაში და მოიპოვებს უპირატესობას თუ გაეწელება მას ეს ომი და დააზარალებს, ყველა შემთხვევაში ეს არის ძალიან ცუდი თანამედროვე მსოფლიოსთვის და ძალიან ერთი მხრივ წარმოუდგენლად რაც შეიძლება გვეჩვენებოდა წლების მანძილზე და ფიქრობდნენ რომ რაღაცა ისტორია დასრულდა, რაღაცა ყველაფერი ერთი მას დაემსგავსა და ასე არ არის ნამდვილად, არანაირი ფუკუი ამები და ესენი აღარ ამართლებს ამ შემთხვევაში. ისტორია ვინც ისის ალბათ ის არასოდეს არ დაიჯერებს ფუკუი ამას იდეებს, ხო? კი, ნამდვილად და აი დღესაც ხედავთ იმ ყველაფერს და რასაც უყურებთ და რასაც აღვიქვამთ, სწორედ არის აი ამის საწინააღმდეგო, ასე რომ ყველა სურჩევ რომ იკითხონ ისტორია, ისწავლონ ისტორია, უსმინონ ისტორიას, ხარისხიან სასაკვირველია და არა კონსპირაციის თეორიებს და ფომენკოებს და ასე შემდეგ. მადლობა სტუმრობისთვის. კარგი საუბარი იყო ჩემი აზრით, უფრო რცლადაც შეიძლებოდა ხა, ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება გამოგჭეს, თუმცა ამ ხელა თემას ერთ პოდკასტში ათავსებ იქ ჩვენ საღვთორომის იმპერიაზე, ასევე უფრო მოკლედ ვისაუბრეთ კარლოს მე-5 და ასე შემდეგ, ეს თემები გადავახდით რეალურად, მაგრამ ამას შეიძლება ჩვენ დაუბრუნდეთ უკვე ცალკეულ ნაწილებში, როგორც იყო მაგალითად 30 წლიანი ომი, რომელიც ცალკე ჩავიწერე, ასე რომ შეივსება აუცილებლად ეს ინფორმაციები დროთა განმავლობაში. მეორე სოფლიო ცალკე შეიძლება რა თქმა უნდა. კი, მეორე სოფლიო ომზე აუცილებლად ფიქრობ რომ გავაკეთოთ, აი მაგალითად
მე შემოგთავაზებდი რომ მეორე სოფლიო ომის დიპლომატიაზე შეიძლება ჩავწეროთ ერთ-ერთი პოდკასტი და კარგი იქნება რომ განიხილო ეს თემა პოდკასტში, იმიტომ რომ ჩვენს მინერალისტვის დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ბევრი წერს ხოლმე რომ მეორე სოფლიო ომზეც იქნება ჩაწერო თუ რამე, იმიტომ რომ ძალიან შემდეგი ვიფხისხაოსანი. ხო, შემდეგი აუცილებლად აი ესეც საინტერესოა, დავაანონსებ რომ შემდგომ პოდკასტ რომელსაც თორნიკესთან ერთად ჩავიწერ იქნება ვიფხისხაოსნის გეოპოლიტიკაზე, ხო? ძალიან საინტერესო თემაზე. მოკლედ მომავალ შეხვედრამდე და აბა მომავალ წარე პოდკასტამდე უფრო სწორად.